მოგესალმებით, თქვენ უყურებთ სტრატეგიული კომუნიკაციების ცენტრი საქართველოს ვიდეო პოდკასტს სახელწოდებით როგორ და რატომ და მე მისი წამყვანი ერეკლე შუბითიძე ვარ. დღეს ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემაზე, შევეხებით დაზვერვას, ვისაუბრებთ რა არის დაზვერვა, როგორ მუშაობს საქართველოში, რა ისტორიული ფესვები გვაქვს და განვავრცობთ ზოგადად რეგიონზე და დღევანდელ სამყაროში მიმდინარე მოვლენებზე. ამ თემაზე სასაუბროდ ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი, დღეს ჩვენი სტუმარია GeoCase-ის მრჩეველი და საგარეო დაზვერვის ყოფილი ხელმძღვანელი ბატონი შალვა ლომიძე. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ვიდრე დავიწყებდეთ, მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ სიმართლე გაცილებით უფრო რთულად ვრცელდება ვიდრე დეზინფორმაცია, ამიტომ გთხოვთ მოიწონოთ ჩვენი ვიდეოები, იაქტიუროთ კომენტარებში და რა თქმა უნდა გამოიწეროთ ჩვენი საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის YouTube-ის გვერდი. დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ ტრადიციულად პოდკასტს ვიწყებთ ხოლმე კონტექსტის შექმნით და ჩემი პირველი კითხვაც აქეთკენ იქნება მიმართული, რომ დავიწყოთ ზოგადად, რა არის, როცა ვსაუბრობთ დაზვერვაზე, რას გულისხმობთ, რა არის დაზვერვა? კეთილი გამოვიდეთ იმ სიტუაციიდან, რაც დღეს გვაქვს. რეალურად დაზვერვის სამსახური ეს არის სახელმწიფოს ეროვნული უსაფრთხოების სისტემაში შემავალი კონკრეტული სადაზვერვო ამოცანების გადამწყვეტი ორგანიზაცია, რომელიც მოქმედებს თავისი უფლებამოსილების ფარგლებში საქართველოს საზღვრის გარეთ. მისი ასე ვთქვათ ოპერირების სივრცე არის საზღვარგარეთის პირობები და საქართველოს ტერიტორიას დაზვერვის სამსახური გამოიყენებს მის წინაშე არსებული საზღვარგარეთული ამოცანების დაგეგმისათვის, კადრების მომზადებისათვის, შესაბამისი სწავლებისათვის, შესაბამისი ოპერატიული ასე ვთქვათ საფუძვლების მომზადებისათვის, ინფრასტრუქტურის მომზადებისათვის და მისი ოპერირების ძირითადი სივრცე, ძირითადი არა პირველადი და ასე ვთქვათ საბოლოო სივრცე, ეს არის საზღვარგარეთის პირობები. აგროვებს ინფორმაციას იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც მას განესაზღვრა ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე, რომელიც არის თქვათ შეთანხმებული პოლიტიკურ ხელმძღვანელობასთან, დადგენილია შესაბამისი ნორმატიული აქტებით, ბრძანებებით და ასე შემდგომ და განსაზღვრულია კონკრეტული შესაძლებლობები, კონკრეტული ვადები და იგი ვალდებულია პოლიტიკურ ხელმძღვანელობასთან, ასევე უსაფრთხოების ბლოკში შემავალ სხვა სახელმწიფო უწყებებთან მოახდინოს ანგარიშგება იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც პირდაპირ მისი ასე ვთქვათ კვალიფიკაციიდან გამომდინარე მისი პირდაპირ ამოცანაა. დღევანდელ მდგომარეობაში და ზოგადად ბოლო წლების განმავლობაში მოგეხსენებათ, ჩვენი ქვეყანა ოკუპირებულია. დაზვერვის სამსახურის ამოცანა შესაბამისად ნომერ პირველი ამოცანა ეს არის ოკუპაცია და მასთან დაკავშირებული საკითხების გადაწყვეტა. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერა ამ საკითხებში თანამშრომლობა სხვა სახელმწიფო უწყებებთან და პარალელურად საქართველოსთან მიმართებით არსებული მტრულად განწყობილი ქვეყნებისა თუ აქტორების ძირგამომთხრელი მტრული საქმიანობის შესახებ საზღვარგარეთის პირობებში სადაზვერვო ხასიათის ინფორმაციის შეგროვება, რომლებიც შემდგომში გამოყენებული იქნება ახალი სადაზვერვო ამოცანების დასახვისათვის ან ქვეყნის შიგნით მოქმედის სხვა სპეციალური სამსახურები ამ ინფორმაციას გამოიყენებენ გამოვლენილი ან საფრთხეებთან დაკავშირებული ამ ინფორმაციის შესახებ გარკვეული ტიპის ოპერატიული ან სხვა ტიპის რეაგირებისათვის. კი ბატონო და ერთ სიტყვით ზოგადად დაზვერვის სამსახური მოქმედებს ქვეყნის გარეთ, მას ქვეყნის შიგნით გარდა საორგანიზაციო საკითხებისა არაფერი ამოცანა არ გააჩნია. გასაგებია. როგორც ვიცი, ქვეყანაში რამდენიმე სადაზვერვო სამსახური არის. მაგალითად სამხედრო დაზვერვა და რა განსხვავება არის მაგალითად საგარეო დაზვერვასა და სამხედრო დაზვერვას შორის, მათ ფუნქცია მომავალეობაში? საკითხი დგას შემდეგნაირად. არსებობს სადაზვერვო სისტემა. სადაზვერვო სისტემის სამი ძირითადი ასე ვთქვათ მოთამაშე ეს არის საქართველოს დაზვერვის სამსახური, რომელიც დღეის მდგომარეობით ასე ვთქვათ წინ გავუსწრებთ ცოტა მოვლენებს, რომელიც დღეის მდგომარეობით არის ჯერჯერობით დამოუკიდებელი სახელმწიფო სტრუქტურული ერთეული, თუმცა განიხილება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მისი ინტეგრაცია, არის თავდაცვის სამინისტროს სამხედრო დაზვერვის დანაყოფი და არის კიდევ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის დაზვერვის სპეციალური დანაყოფები. ეს სამი ორგანიზაცია ახორციელებენ მათი უფლებამოსილების ფარგლებში ახორციელებენ საქმიანობას და გროვდება ინფორმაცია საქართველოს დაზვერვის სამსახურში, ვინაიდან საქართველოს დაზვერვის სამსახური არის მთავარი მაკოორდინირებელი ორგანო სადაზვერვო საქმიანობაში.
სამხედრო დაზვერვაზე დასვით კითხვა და სამხედრო დაზვერვა პრინციპში ერთადერთი არსებითი სხვაობა დაზვერვასა და სამხედრო დაზვერვას შორის არის ის, რომ რა ტიპის საკითხებთან მიმართებაში ხდება მათი ძალებისა და საშუალებების კონცენტრაცია. სამხედრო დაზვერვის შემთხვევაში მათი კვლევის ძირითადი საგანი არის სამხედრო კომპონენტი, სამხედრო ტიპის ინფორმაცია და ამ ინფორმაციაზე რეაგირება. თუმცა ეს არ გამორიცხავს, რომ სხვა ტიპის საკითხებთან დაკავშირებით ხდება, თქვათ, ინფორმაციის შეგროვება, ანალოგიურად დაზვერვის სამსახურიც მისი საქმიანობის სფეროში თუ შეიძენს გარკვეული ტიპის სამხედრო ხასიათის ინფორმაციას, იგი ვალდებულია გაუზიაროს სამხედრო დაზვერვის დანაყოფს, ვინაიდან მათი კვალიფიკაცია, მათი კომპეტენცია სწორედ რომ ამ ვიწრო პროფილით არის ორიენტირებული, რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს, სასაზღვრო პოლიციის სადაზვერვო აქტივობებს, ეს არის უშუალოდ საზღვართან დაკავშირებით არსებულ სხვადასხვა ტიპის შესაძლო დარღვევებთან დაკავშირებით ინფორმაციის შეგროვება, გარკვეული ასე ვთქვათ, დამზღვევი მოქმედებების განხორციელება, რათა საქართველოს სახელმწიფო საზღვარი წინასწარ გქონდეს ინფორმაცია, ხო არ არის რაიმე კანონდარღვევა და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. შეჯამების ნაწილში ვიტყოდი, რომ ძირითადად ასე ვთქვათ, ძირითადი ორგანო, სადაც ხდება სადაზვერვო ხასიათის ინფორმაციის შეგროვება, ეს არის საქართველოს დაზვერვის სამსახური. სამხედრო დაზვერვა ახორციელებს აქცენტს აკეთებს სამხედრო ხასიათის ინფორმაციის შეგროვებაზე და შინაგან საქმეთა სამინისტროს დაზვერვის დანაყოფი ხელს უწყობს ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე საქართველოს სახელმწიფო საზღვრის დაცვითი მექანიზმების გაძლიერებას და ამის შესახებ წინასწარ აგროვებს გარკვეული ტიპის რისკებზე ინფორმაციას. გასაგებია. საინტერესოა ის ფაქტი, რომ თუ საგარეო დაზვერვა ახდენს ასე ვთქვათ კოორდინაციას. თქვენ ასევე გაქვთ თუ არა კოორდინაცია, გქონდათ თუ არა კოორდინაცია სხვა სამოქალაქო მიმართულებებთან, მაგალითად დიპლომატებთან ერთად თუ თანამშრომლობდით, ან თუ ხდებოდა საგარეო პოლიტიკის ან სხვადასხვა ტიპის პოლიტიკების ინფორმირება დაზვერვის ინფორმაციების და ანალიტიკის მეშვეობით. გასაგები. საქართველოს დაზვერვის სამსახურის სხვა სახელმწიფო უწყებებთან ერთად, მათ შორის საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ერთად ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს მუდმივი მოქმედი წევრი. სამწუხაროდ დღესაც განიხილება საკითხი ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს დაშლისა და მისი ფუნქციის სხვადასხვა უწყებებში გადანაწილების თაობაზე. მე ვფიქრობ, რომ ეს არასწორია, თუმცა ეს ჩემი სუბიექტური აზრია. დიახ, ვინაიდან დაზვერვის სამსახურის ძირითადი ამოცანა არის ოკუპაცია და ოკუპაციასთან დაკავშირებული საკითხები, ეს არის ნომერ პირველი პრობლემა, რომელიც დღესდღეს ქვეყანაში, ეს პრობლემა განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკურ ასე ვთქვათ, საქმიანობას, როგორც ახლოვადიან, ასევე გრძელვადიან პერსპექტივაში, ოკუპაცია არის თემა, რომელზედაც დგას ჩვენი სახელმწიფოს მომავალი. ოკუპაცია განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის განვითარების ვექტორს, ჩვენი ქვეყნის მომავალს და ამ ოკუპაციის საკითხის გადაწყვეტა დიდწილად არის დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის მომავალ განვითარებას. ოკუპაციის ნაწილში საგარეო საქმეთა სამინისტროს საქმიანობა, მათ შორის განსაკუთრებით საგარეო ურთიერთობების ნაწილში არის საკმანძო, შესაბამისად დაზვერვის სამსახური აქტიურ კომუნიკაციაში იყო საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, ჩვენ ვიკვლევდით ერთად იმ საკითხებს, რომლებიც შესაძლოა დაკავშირებული ყოფილიყო ოკუპაციის ნაწილში მოსალოდნენ ან მიმდინარე პრობლემატიკასთან. ის ნაწილი, რაც იმ ნაწილში, რასაც საგარეო საქმეთა სამინისტრო ახორციელებდა ღიად საჯარო შეხვედრების, საჯარო დისკუსიების ნაწილში, იყო კიდევ ნაწილი, რომელიც ასე ვთქვათ, იყო დაზვერვის სამსახურის კომპეტენცია და დაზვერვის სამსახური ცდილობდა მისი შესაძლებლობების ფარგლებში ფარულად, ეგრეთ წოდებული ფარდებს მიღმა განახორციელებდა გარკვეული ტიპის მოქმედებები, რაც გაამყარებდა სახელმწიფოს საქმიანობას ოკუპაციასთან დაკავშირებული პრობლემების თქვათ ახკვეთა გამოვლენაში. გარდა ამისა, საგარეო საქმეთა სამინისტროს არა მხოლოდ ოკუპაციის თემასთან დაკავშირებით, ეს იყო მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობა, არსებული გამოწვევებთან რეაგირება, თანამშრომლობის გაფართოება, იქ სადაც დიპლომატიური შესაძლებლობები არ არსებობდა სადაზვერვო რესურსების გამოყენება, დადგენილი ფორმა, მიღებული პრაქტიკა და სახელმწიფოები, როდესაც მათ შორის მაგალითად არ არსებობს დიპლომატიური თანამშრომლობის პირდაპირი არხები, ძალიან ხშირად მიმართავენ სადაზვერვო ორგანიზაციების მეშვეობით ღიად, ასე ვთქვათ, ნახევრად კონფიდენციალურ რეჟიმში სხვადასხვა პრობლემურ საკითხების გადაწყვეტას. იყო მაგალითად შემთხვევები, როდესაც საჭირო იყო დიპლომატიური არხებით გარკვეული საკითხების გადაწყვეტა, იყო არასაკმარისი და საჭირო იყო უკვე ასე ვთქვათ არადიპლომატიური, ანუ სადაზვერვო არხების გამოყენება გარკვეული საკითხების მოგვარებაში და ასე შემდეგ. ერთადერთი აქ რა მინდა აღვნიშნო, როგორც პრაქტიკა აჩვენებს სპეციალური სამსახურებს აქვთ კარგი შესაძლებლობა, რომ
უფრო გახსნილად, უფრო ღიად, უფრო სპეციფიურ საკითხებზე ელაპარაკონ საკუთარი ქვეყნის მთავრობის. როდესაც არსებობს გარკვეული ტიპის გზავნილების გაგზავნის, შეთვლის საჭიროება, სადაზვერვო ორგანიზაციები და სპეციალური სამსახურები ამ მიზნით აქტიურად გამოიყენებიან და ეს არის ძალიან კარგი მეთოდი და განსაკუთრებით საქართველოს მსგავსი ქვეყნისათვის და ქვეყნებისთვის უფრო აქტიურად დასანერგი საშუალება, იმიტომ რომ რიგი საკითხების გადაწყვეტა შესაძლებელია ისეთი არხებით, რასაც სპეციალური სამსახურების დონეზე თანამშრომლობა ჰქვია და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი იფუთება და ასე თქვა საჯარო განხილვის შემთხვევაში, როგორც ორ ქვეყანას შორის დიალოგისა და თქვა კარგი სწორი კომუნიკაციის, პირველ პირებს შორის კომუნიკაციის შედეგად მიღებულ გადაწყვეტილებად ფასდება. მათ შორის დიპლომატიური სამსახურების აქტიური თქვა ძალისხმევით. ანუ როგორც მივხვდი, უფრო ღია საუბარი გამოდის და უფრო ხო, სპეცსამსახურების დონეზე საუბარი ასე თქვა ცოტა სხვა სპეციფიკაა, იმიტომ რომ სპეცსამსახურების თანაშემ მე არ ვაკინებ სხვა ტიპის კომუნიკაციას არც ერთ შემთხვევაში, უბრალოდ თუ არის ამე პრობლემური საკითხი, სადაც შეიძლება უფრო დეტალურად, უფრო სხვა ფორმით კომუნიკაცია შედგეს, ამისათვის აქტიურად გამოიყენება სადაზვერვო ორგანიზაციები. ასე მე ვერ შევალ დეტალურ განხილვაში ყველაზე მეტად ჩვენ სამეზობლო ქვეყნებში ამ ფორმებს ვინ იყენებს, მაგრამ მეცმუნეთ არსებობენ ჩვენს ირგვლივ სახელმწიფოები, რომლებიც პრიორიტეტებს ანიჭებენ პირველ ეტაპზე სადაზვერვო ორგანიზაციების დონეზე, გარკვეული პრობლემური საკითხების მოთელვას, გარკვეული საერთო შემხებლობის წერტილების მოძიებას და უკვე როდესაც დგება საჯარო დიპლომატიური არხებით საკითხის გადაწყვეტის საჭიროება, სწორედ მაგ მომენტში ერთვებიან დიპლომატიური სამსახურები ან უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირები და ასე თქვა ნახევრად შემზადებულ სივრცეში ხდება უკვე წინასწარ შეთანხმებული საკითხების დახვეწა. ამისათვის არსებობენ სპეციალური წარმომადგენლები, ამისათვის არსებობენ გარკვეული სპეციალური უფლებამოსილება მინიჭებული პირები, რომლებიც მოქმედებენ სპეციალური სამსახურების უშუალო კოორდინაციით, მათი საინფორმაციო მხარდაჭერით, აზღვევენ გარკვეული ტიპის კრიტიკულ ნაბიჯებს და უზრუნველყოფენ პოლიტიკურ პროცესში ან გარკვეული მოლაპარაკებების პროცესში ჩართული პირების, ასე თქვათ, მყარ ზურგს, რათა მან შეძლოს სახელმწიფოს წინაშე არსებული ამოცანების, რაც შეიძლება მოკლე ვადებში და სწორი ასე ნაბიჯებით გადაწყვეტა. ძალიან საინტერესოა. ვფიქრობ, ასევე მნიშვნელოვანია ვისაუბროთ იმაზე, რომ საქართველოში კონკრეტულად როგორ მუშაობს, ანუ როგორი ფუნქცია აქვს დაზვერვოს. ანუ ჩვენ როგორც მაგალითად მე სიტყვაზე პოლიტიკური პირი რო ვიყო, დაზვერვის სამსახური მაწვდის ზოგად სიტუაციას, ანუ რაღაც კონკრეტულ თემაზე, რაც არის მნიშვნელოვანი, მაწვდის ინფორმაციას, სიტუაციას, ანალიზს, თუ ასევე ამ ყველაფერს მოყვება რეკომენდაციები, რა რეკომენდაციები, რა უნდა გაკეთდეს. ეს არის დამოკიდებული იმაზე, ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი მომენტი, როგორი ტიპის ურთიერთობა არსებობს პოლიტიკურ ისტაბლიშმენტსა და სპეციალურ სამსახურებს შორის. სწორედ რომ ამ ტიპის ურთიერთობები განსაზღვრავს სამსახურების განვითარების პერსპექტივას და ამ ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური ხელმძღვანელობა, როგორ აღიქვას მის ქვემდებარეობაში არსებული სპეციალური სამსახურების და მათ შორის დაზვერვის სამსახურის მიერ გაწეულ საქმიანობას და მის პროდუქტს, ასე ვთქვათ. პრაქტიკა თუ ინფორმაცია გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ დაზვერვის სამსახურმა საკუთარი კომპეტენციის ფარგლებში დაძოს ის ვიწრო პროფესიული თქვათ რეკომენდაცია, მაშინ კი გასაგებია სავალდებულოდ ითვლება, ანუ ეს პროფესიული კულტურისა და დაზვერვის სამსახურის ხელმძღვანელის, ასე ვთქვათ, ვალდებულებაა, რომ გარკვეულ გამოწვევასთან, გარკვეულ რისკთან ან გარკვეულ სპეციფიური ინფორმაციასთან დაკავშირებით დასახოს მისეული ხედვა თუ როგორ ხედავს ამ საკითხის გადაწყვეტას. ეს უფრო ამარტივებს პოლიტიკური ხელმძღვანელობის მხრიდან გადაწყვეტილების მიღებას. თუმცა ამისათვის არსებობენ ეროვნული უსაფრთხოების საბჭოები და სპეციალური აპარატები, რომლებიც კოორდინაციას უწევენ კონკრეტული პრობლემის ირგვლივ დაზვერვის სამსახურის, საგარეო საქმეთა სამინისტროს, თავდაცვის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს ან თუნდაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ამ პრობლემატიკის ირგვლივ არსებული საკითხების შეჯერებას და საერთო, თქვათ, ხედვიდან გამომდინარე ერთი კონკრეტული მესიჯის ან ერთი კონკრეტული ნაბიჯის, მისი ვადების, განხორციელების გზების გადაწყვეტას. ამისთვისაც რეალურად შეიქმნა თავის დროზე ეროვნული უსაფრთხოების საბჭო, რათა ეს ტიპის ინფორმაცია, ასეთი ტიპის პრობლემებზე ემუშავა და არ ყოფილიყო იმის შესაძლებლობა, რომ კონკრეტული სამსახური ტენდენციული ყოფილიყო თავისი ინფორმაციის რეალიზაციის ნაწილში.
ძალიან მნიშვნელოვანია, დღევანდელი მონაცემები პრემიერ-მინისტრის ექვემდებარება უშუალოდ დაზვერვის სამსახური და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ალბათ ეს რამოდენიმე დღეში ეს საკითხიც ასე თქვათ გადაწყდება ისე რომ დაზვერვის სამსახური იქნება სუსის შემადგენელი. პრემიერ-მინისტრი როგორ აღიქვავს ამ ინფორმაციას? დადგენილი პრაქტიკა, ჩემი უშუალო პრაქტიკიდან გამომდინარე გეტყვით, როგორ იყო, დაახლოებით კვირაში 2-ჯერ ან 3-ჯერ ხდებოდა პოლიტიკური ხელმძღვანელობის ინფორმირება კონკრეტულად იმ მომენტში ჩვენ დამი განსაზღვრული ამოცანებიდან გამომდინარე რაიმე სიახლე თუ იყო ინფორმაცია, ახალი ინფორმაცია, ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით პოლიტიკური ხელმძღვანელობის ინფორმირება. დაზვერვის სამსახურს ყავდა დაახლოებით 16 ადრესატი, აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლების ორგანოში, რომლებსაც კვირაში 2-ჯერ უგზავნიდა გრიფით საიდუმლოდ თავის მოხსენებას, როგორ ხედავდა მისი კომპეტენციის ფარგლებში ამ საკითხების ირგვლივ იმ კონკრეტულ მომენტში, იმ 3 დღიან თუ 4 დღიან შუალედში გამოკვეთილ ახალ გარემოებებს. თუ ინფორმაცია იძლეოდა იმის შესაძლებლობას, რომ განგვესაზღვრა სამომავლო განვითარების შესაძლებლობა, მაშინ როგორც ვერსიას, როგორც თქვათ მოსალოდნელ შედეგს ჩვენ ვუთითებდით ამას. თუ სავარაუდოდ ესე განვითარდება. რომ შესაძლოა თქვათ ერთ კვირაში ან 10 დღეში ან ერთ წელში ეს კონკრეტული ინფორმაცია სახე იცვალოს და თქვათ მივიღოთ ეს შედეგი. იყო მშრალი ინფორმაცია, რომ კონკრეტული ფაქტის სიტყვაზე გვაქვს ინფორმაცია, რომ კონკრეტულ დედაქალაქში, ერთ-ერთ ქვეყანაში, მაგალითად, იგეგმება ტერორისტული აქტი სიტყვაზე, მაგალითად და ითხოვდი ნებართვას ამ ინფორმაციის პარტნიორებისათვის გაზიარების შესახებ. ეს ჩვეულებრივი დადგენილი ფორმა. კვარტალში ერთხელ, 3 თვეში ერთხელ მზადდებოდა შეფასება ზოგადად ტერორისტული საფრთხების შესახებ. რეგიონში ტერორიზმთან დაკავშირებით არსებული გამოწვევების თაობაზე, რეგიონში ზოგადად უსაფრთხოების სფეროში არსებული სირთულეებისა და ეს ისეთი ტიპის დოკუმენტია, სადაც უკვე სავალდებულოდ წინააღმდეგებოდა, ასე ვთქვათ, შეფასებები, მოკლებადიანი და გრძელვადიანი პროგნოზები. ანუ, როდესაც მომხმარებელი ამ შემთხვევაში პოლიტიკურ ხელმძღვანელობასთან გვაქვს საქმე, როდესაც მომხმარებელი კითხულობს გარკვეული ტიპის ინფორმაციას, მას უნდა შეუქმნა კომფორტი იმისათვის, რომ მან დაინახოს შესაძლო განვითარების ტენდენციები. შეიძლება ეს საკითხი იმ კონკრეტულ მომენტში იმისთვის არ იყოს საინტერესო, მაგრამ უნდა როგორც ვიზუალურ, ასევე ინფორმაციულ ნაწილში უნდა მაქსიმალურად შეუქმნა კომფორტი იმისათვის, რომ მას აქვს შეზღუდული დრო, მას აქვს შეზღუდული რესურსი იმისათვის, რომ კონკრეტული გადაწყვეტილებები, ამიტომ დაზვერვის სამსახური, სხვა სპეცსამსახურებიც უნდა მოერგონ პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, თუ უნდათ, რომ მათი საქმიანობა, ასე ვთქვათ, პროგრესირებადი იყოს. აი, ჩვენი ინტერვიუს რამოდენიმე წუთის წინ თქვი, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პოლიტიკური ხელმძღვანელობა, როგორ აღიქვავს მისი სპეციალური სამსახურების, ასე ვთქვათ, საქმიანობას. ეს არ არის მარტო ქართული რეალობის პრობლემა, ეს ასეთი პრობლემები არსებობს ყველა, მათ შორის ცივილურ და ასე ვთქვათ, დავარცხნილ სახელმწიფოებში, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პერსონალურ ურთიერთობებს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სპეციალური სამსახურის პირველი პირები წარმოადგენენ თუ არა პოლიტიკური გუნდის წევრებს ან მათთან დაახლოებულ პირებს, რომლებიც დღეს კონკრეტულ მომენტში მართავენ სახელმწიფოს. ესეთი ფაქტორები არსებობს, ახლა რეალობა ასეთია და ამ რეალობას უნდა მოვერგოთ და ასე ვთქვათ, შევეგუოთ. კი, ხშირად დავიწყდებოდ ხოლმე. მარკეტინგული მომენტები წყალებში ვიტყვი, მარკეტინგული კომპონენტის გამოყენება დაზვერვის სამსახურის მიერ შექმნილი სადაზვერო პროდუქტის რეალიზაციაში აუცილებელია. იმიტომ რომ თანამედროვეობა ითხოვს დიდი ინფორმაციის ისე შეკვეცას, რომ არ მოხდეს ინფორმაციის დამახინჯება, ხდება, მაგრამ საკვანძო კომპონენტის დამახინჯება და იქვე გაამარტივო შესაძლო სამომავლო ნაბიჯებზე აქცენტი, პოლიტიკური ხელმძღვანელობის მიერ აქცენტის გაკეთება, რათა შენ გაიმარტივო საკუთარი ამოცანის გადაწყვეტა. ხა ყოფილა შემთხვევები ძალიან გულწრფელად ვიტყვი, რომ შეუძლებელია საქართველოს დაზვერვის სამსახურმა იცოდეს ყველაფერი ყველაფერზე. ასეთი სამსახურები სოფლიოში არსებობს ძალიან ცოტა, რომლებიც ზოგადად ძალიან პრაქტიკულად თელს სამყაროში ყველა ქვეყანაში შესაძლო კრიზისულ ან კრიტიკულ საკითხებზე გაფლობენ გარკვეული ტიპის ინფორმაციას. მათ რიგებში საქართველო არ არის, ვერც ახლო მომავალში ვერ იქნება და ალბათ ვერ შორეულ წარსულში, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი სხვა ტიპის საკითხები გვაქვს. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენს გარშემო იმ საკითხებზე ინფორმაციას უნდა ფლობდეთ მაქსიმალურად
ბევრს, ანუ დასაშვებებლებში ბევრს, რომლებიც პირდაპირ კავშირში არის ჩვენი ქვეყნის ეროვნულ უსაფრთხოებასთან. ზოგადად სპეცსამსახურებს ახასიათებს ასეთი რამ. ყოველთვის არსებობს დროისა და ინფორმაციის ნაკლებობა. ანუ, როდესაც შენ გაქვს გარკვეული ტიპის ინფორმაცია, ხვდები, რომ უფრო მეტი ინფორმაცია უნდა გქონდეს, ყოველთვის გეჩქარება, იმიტომ რომ საკითხი ეხება ეროვნული უსაფრთხოების საკითხს. და შესაბამისად ეს რაღაცა ეს პროცესი გავლენას ახდენს როგორც სამსახურის ხელმძღვანელობის, ასევე საშუალო რგოლის მენეჯმენტის, ასევე ოფიცრების, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიაზე, მათ შინაგან მდგომარეობაზე, იმიტომ რომ მუდმივად არის სწრაფვა რაღაცისკენ და მუდმივად ძიება იმისა, რომ რაც შეიძლება მალე იპოვო ის, რაც შენ გჭირდება. აქ უკვე იზრდება რისკები იმისა, რომ შეიძლება შენ გაპოვნინონ ის, რაც მეორე მხარეს სჭირდება, რომ შენ იპოვო. ანუ არის მთელი ასე თქვა ჩახლართული, ძალიან საინტერესო, ემოციურად მძიმე, პროფესიულად საკმაოდ საინტერესო, შემოქმედებითი პროცესი და თანამშრომლებს უნდა გქონდეთ განცდა ამ ყველაფრის მიღწევა შესაძლებელი, ამაში არაფერი ახალი არ არის, ეს ისტორიულად ასე მოდის, ყოველთვის ასე იყო. უბრალოდ თანამშრომლებს უნდა გქონდეთ განცდა, რომ პირველი ისინი ემსახურებიან საკუთარ ქვეყანას, რომ მათი სამსახური არის სტაბილური და მათ აქვს შესაძლებლობა რომ გაიზარდონ, განვითარდნენ და ეს სამი კომპონენტის ერთობლიობა მათ აძლევს იმედს იმისა, რომ ხვალ უნდა გადადგას გარკვეული ტიპის ნაბიჯი და იმუშაონ აქტიურად საკუთარ თავზე. უნდა მოვიზიდოთ ახალი თაობა და უამრავი გამოწვევა. ცოტა გადავუხვიეთ ემას. არა. ყველაფერი თემის ფარგლებში არის. ძალიან ბევრს ავიწყდება, რომ მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო სტრუქტურებზე არის საუბარი, აქ ძალიან მნიშვნელოვანია, მაინც ადამიანებს შორის ურთიერთობა, ნდობა და ასე შემდეგ. რაღაცა შეიძლება დოკუმენტში ეწეროს, რომ ეს ესე არის, მაგრამ ეს დელიკატურ საკითხებს რო შეეხება ხოლმე, მაინც ადამიანებთან გვაქვს ურთიერთობა საბოლოო ჯამში. One pager-ი მე მგონი ყველა საჯარო მოსამსახურესთვის ნაცნობი თემა არის, რომ მინისტრისთვის თუ არის რამე გასაგზავნე, რომ ერთ-ორ წინადადებაში ძალიან კომპლექსური, კი, ძალიან კომპლექსური იდეები. რეალობა ასეა. უნდა ჩაეტიოს, მაგრამ ნუ სხვა გზა არ არის, იმიტომ რომ მართლა განსაკუთრებით დღევანდელობაში უამრავი ინფორმაცია არის და ინტერნეტი, რავი, სოციალური მედია ძალიან სხვა ინფორმაცია და შეიძლება ჩაიკარგოს ეს ყველაფერი ინფორმაციაში და მარკეტინგის სტრატეგია. თუმცა ეს არ გამორიცხავს, ბოდიში გაწყვეტენ, ეს არ გამორიცხავს, რომ სამსახურში შიგნით შესაბამის დანაყოფებს კონკრეტული საკითხის ირგვლივ უნდა გქონდეს საკმაოდ დეტალური და სიღრმისეული ჩაშლა. რატომ მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომელიც პირველ ფურცელზე დაიწერა ერთ აბზაცად? როგორ მივიდნენ, რა ხერხებით მივიდნენ? თუ გაჩნდება კითხვა, უნდა არსებობდეს არგუმენტირებული პასუხი, რა წყაროები იქნა გამოყენებული, რა იყო ამის, თქვათ, წინაპირობა, რა არის დღევანდელი აწყვო და რა იქნება ხვალ მომავალში. ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ინფორმაციის დამუშავების დროს საკვანძო გზავნილი, საკვანძო პოლიტიკური ესტაბლიშმენტისთვის განკუთვნილი საკვანძო მესიჯის, ასე ვთქვათ, გზავნილის გამოტანის დროს ეს იყოს გამყარებული სამომავლო დაინტერესების შემთხვევაში ყველა მაქსიმალურად შესაძლებელი არგუმენტით. კი ბატონო. თქვენ ახსენეთ საერთაშორისო თანამშრომლობის ნაწილი, თქვენ წინა კითხვაში ამ საკითხს უნდა შევეხო, დაზვერვის სამსახურის რეალურად ფუნქციონირება საერთაშორისო თანამშრომლობის გარეშე პრაქტიკულად შეუძლებელია. ეს და მით უმეტეს დღევანდელ მოცემულობაში და მით უმეტეს საქართველოს მსგავსი სპეციალური სამსახურების პირობებში ჩვენ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ გვაქვს და გქონდა და იმედი მაქვს მომავალშიც გვექნება, რომ ჩვენი საერთაშორისო თანამშრომლობა განსაკუთრებით დასავლელ პარტნიორებთან გამოყენებული იქნეს საკვანძო კომპონენტად ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების საკითხების გადაწყვეტაში, განსაკუთრებით დაზვერვისა და უსაფრთხოების და თავდაცვის ნაწილში. ამ ნაწილში დაზვერვის სამსახურის პირდაპირ ამოცანა იყო და ასე ვთქვათ, მისი წინა ხაზის ამოცანა წარმოადგენდა სადაზვო უცხო ქვეყნების დასავლეთის ქვეყნების სადაზვერვო ორგანიზაციებთან ეფექტიანი თანამშრომლობის სხვადასხვა მიმართულებების შექმნა. ეს იყო ერთობლივი ოპერაციები, მაგალითად, ეს იყო საინფორმაციო ნაკადში ერთობლივი თანამონაწილეობა და ერთობლივი შეფასებები, როგორც სხვა დედაქალაქებისთვის, ასევე თბილისისათვის ერთობლივი დოკუმენტის მომზადება გარკვეული პრობლემატიკასთან დაკავშირებით, ამან განსაკუთრებით თავი იჩინა შავი ზღვის რეგიონში ბოლო მოვლენების წარმოქმნის შემდგომ, საუბარი მაქვს რუსეთ-უკრაინის ომზე და საერთაშორისო თანამშრომლობა ზოგადად ამ სამსახურის განვითარებაშიც თავის დროზე მისი შექმნის დღიდან დასავლელი პარტნიორების წვლილი მისი სამსახურად ჩამოყალიბებაში
საკმაოდ დიდია და ჩვენ ყავდა და ყავს საკმაოდ საინტერესო პარტნიორები და კიდევ ერთხელ ვიტყვი დასავლური თანამშრომლობის გარეშე დღეს ისეთი მოცემულობა 21 საუკუნეში რომ სტრატეგიული პარტნიორობის თანამშრომლობის გარეშე პრაქტიკულად სამსახური გახდება იზოლირებული და სამსახური ვერ შეძლებს ვერანაირი რესურსით არა მარტო ზოგადად გლობალურად, ასევე საკუთარი თავის წინაშე დასახული ამოცანების შესრულებასაც კი ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ხელი ხელს ბანს პრინციპით ავაწყოთ ისეთი ტიპის პლატფორმები, სადაც გავაძლიერებთ ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების კომპონენტს, გავაძლიერებთ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების შესაძლებლობას დაგვეხმარონ ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების ნაწილში და შესაბამისად ეს ამ ტიპის ურთიერთობა გაამყარებს სამომავლოდ ქვეყანათ შორის ურთიერთობებს და იქნება საკვანძო კომპონენტი და იყო და იმედი მაქვს იქნება ჩვენი დასავლურ ქვეყნებთან თანამშრომლობის გაძლიერების ნაწილში. ჩვენი დაზვერვის სამსახური, საქართველოს დაზვერვის სამსახური. ჩვენ ისტორიულად გვაქვს თუ არა დაზვერვის მემკვიდრეობა, ასე ვთქვათ, თუ ის სისტემა, რაც ახლა არის აწყობილი, არის საბჭოთა კავშირიდან მომდინარე ინსტიტუციის მოდერნიზებული, გაქართულებული ვერსია. ზოგადად ისტორიულ წყაროებში ხა ბუნებრივია, მუდმივად ჩვენი ქვეყანა ომებში იყო და შესაბამისად არსებობდა სადაზვერვო ინფორმაციის საჭიროება და დასაშვებად და რასაც ვეცნობოდით, გვაქვს ინფორმაცია, რომ ისტორიულად საუკუნეების განმავლობაში საქართველოში მეფეები, სხვადასხვა სარდლები აგროვებდნენ ინფორმაციას მოწინააღმდეგე. ასე ვთქვათ, სისტემური ჩამოყალიბების პროცესს თუ შევეხებით, რეალურად დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ საქართველოს უშიშროების სისტემა გახდა ყოფილი სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის, ასე ვთქვათ, მემკვიდრე და რამოდენიმე წლის განმავლობაში, უпростоად 1997 წლამდე დაზვერვის ფუნქციის აღმასრულებელი გარკვეული სტრუქტურული ერთეული არსებობდა საქართველოს სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის შემადგენლობაში. 1997 წელს შეიქმნა როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო სტრუქტურული ერთეული დაზვერვის სამსახური და ამის შემდგომ იწყება დაზვერვის სამსახურის აღზრდა და მისი შექმნა როგორც სახელმწიფო დამოუკიდებელი სახელმწიფო სტრუქტურული ერთეულისა. 2004 წელს იყო დაზვერვის სამსახურის იმ დროს უშიშროების სამსახურში ინტეგრაციის მცდელობა და რეალურად ეს პროექტი განხორციელდა და რამოდენიმე თვე დაზვერვის სამსახური იყო ამ უშიშროების სამსახურის შემადგენელი და შემდგომ რამოდენიმე თვეში მიიღებული იქნა გადაწყვეტილება კვლავ დამოუკიდებელ სახელმწიფო უწყებად გამოყვანის შესახებ. რამ განაპირობა ეს გადაწყვეტილება? არ ვიცი, აბა ძალაუფლების კონცენტრაცია ერთი კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფის ხელში. ამ, ასე ვთქვათ, შერწყმამ და გაშორებამ გამოიწვია ის, რომ პირველი ნიჰილიზმი თანამშრომლებში, მეორე ეს ოპერატიული მეურნეობის განფანტვა, მესამე ეს საინფორმაციო ბაზებთან გაიზარდა იმ ხალხის წვდომა, ვისაც შესაძლებლობა ჰქონდა გაცნობოდა დაზვერვის სამსახურის რეალობას, ერთ სიტყვით ასეთი ტიპის შეუღლება და განშორება ყოველთვის აზიანებს ზომით მცირე ორგანიზაციებს. ამ შემთხვევაში დაზვერვის სამსახური გაცილებით პატარა ორგანიზაცია იყო და 2005-დან კვლავ დაიწყო ახალი დაზვერვის სამსახურის მშენებლობა. ამ დროს გაჩნდნენ კიდევ ახალი პარტნიორები, გაჩნდა ახალი მცირე დოზით, მაგრამ ახალი საბიუჯეტო შესაძლებლობები და ასე ვთქვათ, სამსახურმა დაიწყო განვითარება და ამ სამსახურის ისტორიაში, უახლოეს წარსულში შემიძლია ვთქვა, რომ გარდამტეხი წლები იყო 2014-2017 წელი, როდესაც სამსახურს მიეცა მაქსიმალური შესაძლებლობა მისი საჭიროებებიდან გამომდინარე მოეწყო ის ინფრასტრუქტურა, როგორც ფიზიკური, ასევე სხვა ტიპის სპეციფიური ინფრასტრუქტურა, რომელიც მას მისცემდა შესაძლებლობას, რომ ახალი სიტყვა ეთქვა ეროვნული უსაფრთხოების სისტემის გაძლიერებაში, გაიზარდა მისი საბიუჯეტო შესაძლებლობები, დაიხვეწა მისი, ასე ვთქვათ, სამართლებრივი ბაზა, შეიქმნა სხვადასხვა ტიპის სპეციფიური კომპონენტები, რაც დაზვერვის სამსახურს უხსნიდა გარკვეული ტიპის მოქმედებებზე შეზღუდვებს და მან დაიწყო ისეთ სპეციფიურ საკითხებზე მუშაობა, რაც თანამედროვე ტრენდად სადაზვერვო საქმიანობაში ითვლება და შესაბამისად ამან მოგვცა ის, რომ რეალურად შეიქმნა ახალი კულტურა, შეიქმნა ახალი ღირებულებები, ახალი პრინციპები, გაჩნდა სამსახურის
პერსონალურად შემადგენლობით გაძლიერების შესაძლებლობა, გაჩნდა ახალი ამოცანები, გაჩნდნენ ახალი პარტნიორები და სამსახური რეალურად სწრაფი ტემპით წავიდა განვითარებისკენ. დღეს, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და ეს ასევე საჯაროდაც გაცხადებულია, განიხილება დაზვერვის სამსახურის კვლავ მიერთება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან. ასე შეჯერებულად მოკლედ რო თქვა, მე პირადად ამას არ მივესალმები. იმიტომ რომ ვთვლი რომ დაზვერვის სამსახურს ჰქონდა და აქვს შესაძლებლობა და ამბიცია რომ მან ეროვნული უსაფრთხოების საკითხებიდან გამომდინარე სწორედ რომ საგარეო საფრთხებისზე აქტიური მუშაობის ნაწილში აიღოს თავის თავზე დიდი წვლილი კონკრეტული საკითხების გადაწყვეტაზე ეს არ არის მოულოდნელი მისთვის და ეს ამისთვის მზად არის და ვფიქრობ არსებული გამოწვევები და არსებული პრობლემატიკა ქმნის პოტენციალს იმისა, რომ სამსახური ხვალ უფრო ქმედითი გახდეს, იმიტომ რომ ჩვენს რეგიონში გამოწვევები აღარ დაიკლებს, ჩვენს რეგიონში გამოწვევები იქნება მზარდი. და შესაბამისად, ეს ასე თქვა დამოუკიდებლად ფუნქციონირება მას მისცემდა კარგ შესაძლებლობას, მაგრამ აიც მიღებული იქნა სამწუხარო პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ სამსახური გახდეს სუსის შემადგენლობაში, ერთ-ერთი სამართლებრივად ალბათ შედარებით დამოუკიდებელი სტრუქტურული ერთეული არის, მაგრამ ქართული რეალობის გათვალისწინებით, ასე თქვა, ნახევრად დამოუკიდებლობა ვერ მუშაობს, უფრო ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი იწვევს დამოუკიდებლობის დაკარგვას და ალბათ ამ სიტუაციამდე მივავალთ ჩვენ უახლოეს თვეებში ალბათ პრობლემატიკა გაჩნდება ისევ იგივე რაც 2004 წლებში იყო, გაჩნდება ნიჰილიზმი, მოხდება კადრების გადინება, მოხდება იმ პირთა წრის გაზრდა, რომლებსაც ცუდომა მიეცემა ცუდომა სადაზვერო სპეციფიურ ძალებისა და საშუალებების მონაცემებთან შემცირდება ნდობის ხარისხი საერთაშორისო თანამშრომლობის ფორმატში, გაიზრდება ბიუროკრატია საერთაშორისო აქტორებთან, მოთამაშეებთან თანამშრომლობის სფეროში, ვიცით რა დღეს გარკვეული ტიპის ასე ვთქვათ დამოკიდებულება დასავლეთ პარტნიორებთან დიდი ალბათობით და დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ ეს თანამშრომლობა უკვე მაქსიმალურად ვთქვათ დაბალ დონეზეა, რიგ შემთხვევაში საერთოდ აღარ არსებობს და ეს საბოლოო ჯამში ასაყვას პოვეს იმაზე, რომ მივიღებთ საბოლოო ჯამში იმას, რომ დაზვერვის სამსახური იქნება რაღაცა დიდი მონსტრი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს და ეს მართლაც დიდი ორგანიზაცია, ერთ-ერთი შემადგენელი სპეციფიური ორგანიზაცია, ქვედანაყოფი, რომლებიც ვერ შეძლებენ მის ხელთ არსებული რეალური პოტენციალური შესაძლებლობების გამოყენებას ეროვნული უსაფრთხოების წინაშე არსებული საგარეო საკითხების გადაწყვეტაში. და ალბათ საბოლოო ჯამში ხა იმ სამსახურშიც ხო ხალხი მუშაობს რეალურად და ასე ვთქვათ რაღაცა პერსონალური ინტერესები და პერსონალური სურვილები არსებობს. ალბათ საბოლოო ჯამში მივიღებთ იმას, რომ დაზვერვის სამსახური იქცევა ღია სივრცეში არსებული ინფორმაციის დამმუშავებელ ორგანიზაციად, რომელიც აქცენტს გააკეთებს მისი კომპეტენციიდან გამომდინარე საგარეო საფრთხების კვლევებზე და შეფასებებზე. თუმცა მე ვთვლი, რომ საქართველოს მსგავს ქვეყანას უნდა ჰქონდეს ეს ჩემი სუბიექტური აზრია და ალბათ სამომავლოდ ეს ასეც იქნება გასაკეთებელი და საქართველოს დაზვერვის სამსახური არ უნდა იყოს მხოლოდ ინფორმაციის მომპოვებელი ორგანიზაცია, ის ასევე უნდა მუშაობდეს მწვავე სპეციფიური ოპერაციების რეალიზაციაზე იმ ზონებში, იმ ადგილებში, სადაც არსებობს საქართველოს პირდაპირი სადაზვერო ინტერესი. რო გადავხედოთ უახლოეს წარსულს, ხედავთ, რომ დაზვერვის სამსახურების საქმიანობაში პრიორიტეტად ჩნდება მწვავე სპეციფიური ოპერაციების დაგეგმა განხორციელება, ეს სამსახურები ამ გადაწყვეტილებამდე მიიყვანა მათმა უსაფრთხოების გარემო. ჩვენ დღეს ვართ ოკუპირებულები, ჩვენ გვაქვს მრავალი გამოწვევა, შესაბამისად დაზვერვის სამსახურში ასე ვთქვათ ნომერ პირველი სწორება საკუთარი თანამშრომლობის გადამზადების დროს უნდა იყოს ამ თანამშრომლობის გადამზადება მწვავე ადამიანურად, ფსიქოლოგიურად, ფიზიკურად მწვავე ოპერაციების დაგეგმა განხორციელებისათვის უნდა მოამზადონ საკუთარი თანამშრომლები და როდესაც ამის შესაძლებლობა იქნება, მაშინ მოხდება მათი რეალიზაცია. მე არ ვაკმენებ ინფორმაციის შეჯერება შეფასების ნაწილს, ვიტყვი, რომ დღევანდელ თანამედროვეობაში ალბათ სადღაც 90-92% ინფორმაციის, რომელიც დაზვერვის სამსახურს სჭირდება, კარგი ძიების შემთხვევაში შეიძლება მოიძებნოს ღია, ასე ვთქვათ, ლეგალურ სივრცეებში, უბრალოდ კარგი შემფასებლები და კარგი მომძიებლები სჭირდება
და კარგი ანალიტიკოსები, რომლებიც ამ საინფორმაციო ნაკადში შეძლებენ მათთვის საინტერესო ინფორმაციის დაჭერას და მის განვითარებას. მაგრამ უნდა არსებობდეს რაღაცა ტიპის კომპონენტი, რომელსაც საჭიროების შემთხვევაში შეუძლია მწვავე, ეფექტიანი და მთელი რიგი სპეციფიური ამოცანების შესრულება. აღარ წავალ დეტალების აღწერაში, თუმცა უახლოესი პერიოდის მოვლენები გვაჩვენებს, რომ კარგად მოფიქრებულ და კარგად დაგეგმულ სადაზვერო ოპერაციას, სადაზვერო ხასიათის ოპერაციას შეუძლია ის ქვეყანა, ვინც ამ ოპერაციას გეგმავს, უსაფრთხოების თვალსაზრისით 3-4 წლის წინ გაწიოს და უკრაინელების ბრწყინვალე მაგალითი არსებულ უნიკალური ოპერაცია, რომელიც სახელმწიფოანელოდ უნდა მივიღოთ პირადად ჩვენ და ძალიან ბევრი ვისწავლოთ თუ როგორ შეიძლება ნაკლები დანახარჯებით, მინიმალური დანახარჯებით შეიძლება ითქვას, რა ტიპის უნიკალური ოპერაცია შეიძლება იქნეს ჩატარებული. იგივე შემიძლია თქვა მაგალითად ირან-ისრაელის ომთან დაკავშირებით. ფაქტია, რომ ამ ომში არა მარტო ისრაელის დაზვერვის სამსახური, მათ შორის სამხედრო დაზვერვის დანაყოფი საკმაოდ ეფექტიანად მოქმედებდა მტრის ზურგში და ამ კომპონენტმა არსებითი როლი ითამაშა შემდგომში სამხედრო ოპერაციის შემდგომ განვითარებაზე. ის პირველი 30 საათი იყო შოკი რეალურად ირანისათვის, როდესაც საკუთარი ქვეყნის ტერიტორიაზე აღმოაჩინეს, რომ პრაქტიკულად ყველაფერი არის დაზიანებული და ასე ვთქვათ, საჰაერო სივრცე დაუცველი და ამან გახსნა გზა უკვე იმ ნაბიჯებისთვის, რაც ბოლო 12 დღის შემდგომ მიმდინარეობდა და განვითარდა. შეგვიძლია მოვიყვანოთ რუმინეთის მაგალითი, როდესაც ასე ვთქვათ, კლასიკური გაგებით რა შეუძლია დაზვერვის სამსახურს, როდესაც სადაზვერვო ორგანიზაციამ მოიპოვა ინფორმაცია, რომ მის საპრეზიდენტო არჩევნებში არაერთი გზის იყო რუსეთის ხელისუფლების მცდელობა ჩარეულიყო შედეგების, თქვათ, ასე ვთქვათ, შეცვლაში და ასე შემდგომ. აი აქ ჩანს უკვე რეალურად დაზვერვის სამსახურებს რა ტიპის ამოცანები, რა ტიპის შედეგები შეუძლიათ მოუტანონ, შეიძლება ერთხელ გავარდეს, მაგრამ კარგად გავარდეს. კი, სანამ გადავალთ გლობალურ თემებზე, ძალიან დამაინტერესებს, თქვენი აზრი მაინტერესებს, ანუ თქვენი საუბრეთ, რომ ახლა სუსტან შეერთების მიმართულებით მიდის საუბარი. აი ამას რო თავი დავანებოთ, აი თქვენზე რო იყოს საქართველოს პირობებში, იმ რესურსების პირობებში, რაც საქართველოს გააჩნია. რას უნდა აკეთებდეს დაზვერვის სამსახური და როგორ შეიძლება ამ სისტემის გაუმჯობესება? ანუ იდეალური რო იყოს იმ რესურსებით და იმ პირობებში, რაც ჩვენ ვართ. ერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი სუბიექტური მოსაზრებით დღეს დაზვერვის სამსახურს აქვს ის რესურსები, რომ მის წინაშე არსებული ამოცანები გადაწყვიტოს მისი კომპეტენციის ფარგლებში. საკმაოდ აღუნიშნე მე, რომ საკმაოდ საინტერესო და დიდი მასშტაბის ხარდაჭერა განიცადა ამ ორგანიზაციამ და საწყენია სუფთა ადამიანურად, როდესაც მიღებული იქნა სხვათა შორის 2017 წელს იყო კიდევ ერთი მცდელობა, რომ სუსის შემადგენლობაში მომხდარიყო და მაშინ ასე თქვა შიდა კონსულტაციების, მათ შორის საზღვარგარეთული გამოცდილებების გათვალისწინებით მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ პირიქით გავაძლიეროთ როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო სტრუქტურული ერთეული საქმიანობა. რა ტიპის ამოცანებს უნდა წყვეტდეს დაზვერვის სამსახური? ეს არის ეროვნული უსაფრთხოების ამოცანებიდან გამომდინარე მისთვის განსაზღვრული ამოცანა. არსებობს მოკლევადიანი ამოცანები, რაღაცა კონკრეტული 2 წლიანი, 3 წლიანი და არსებობს გრძელვადიანი ამოცანები. თუმცა ეს მოკლევადიანი ამოცანები გამომდინარეობენ გრძელვადიანი ამოცანებიდან. დღეს საქართველოს არის ოკუპირებული, შესაბამისად მისი ნომერ პირველი ამოცანა არის რაიმე ფორმით ხელი შეუშალოს ოკუპაციას და ხელი შეუწყოს დეოკუპაციას. აი ეს არის მისი ნომერ პირველი ამოცანა, მისი ყოველდღიური საქმიანობა უნდა იყოს მიმართული ამ ამოცანის გადაწყვეტისაკენ. ეს არის საერთაშორისო თანამშრომლობის გაძლიერება, ეს არის სხვა დამატებითი არხების შექმნა, პოტენციურად დაინტერესების სფეროებსა თუ ქვეყნებში ოპერატიული პოზიციების შექმნა, რომელიც გაამარტივებს ამ ამოცანების შესრულებას, ახალგაზრდა თანამშრომლების მოძიება, ახალგაზრდა თანამშრომლების ჩართვა ქვეყნის შიგნით მათი მომზადება, იმიტომ რომ ასე თქვა თაობათა ცვლის პროცესი უნდა იყოს აუცილებლად და პარალელურად თანამედროვე ნახა დღევანდელი მოცემულობიდან თანამედროვე ტექნოლოგიური შესაძლებლობებისა და ტექნოლოგიური რესურსების დანერგვა მაქსიმალურად სწრაფი ტემპით, რათა ამან გაამარტივოს დაზვერვის სამსახურის წინაშე არსებული ამოცანების გადაწყვეტა. იმიტომ ჩვენ ვხედავთ და
გვესმის და ვკითხულობთ, რომ თანამედროვე ტექნოლოგიებმა განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში სპეციალურ სამსახურებს მისცეს უნიკალური შესაძლებლობა გადაწყვიტონ ისეთი ტიპის ამოცანა, რომელსაც შეიძლება სხვა შემთხვევაში 15, 20, 25 წელი დაჭირვებოდა და რეალურად ეს საკითხები გადაწყვეტა წელიწად ნახევარში, ერთ წელში და 6 თვეში. ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დაზვერვის სამსახურის განვითარებისთვის, რომ ახალი კადრები მოიძიოს და დაინტერესოს ახალგაზრდობა და ჩემი კითხვაც აქედან გამომდინარეობს, ანუ ახალგაზრდებმა რა უნდა იცოდნენ? რა ტიპის პროფესიონალებს, რა განათლების პროფესიონალებს ეძებს დაზვერვის სამსახური, რომ შეავსოს თავისი კადრები და განვითარდეს და გაუმჯობესდეს. მესმის მიუხედავად იმისა, რომ დაზვერვის ორგანიზაცია ითვლება ასე თქვა დახურულ ორგანიზაციად, თანამედროვეობაში ჩემი სუბიექტური აზრია, ვთვლი, რომ მაქსიმალურად დაინტერესებულ საზოგადოებას უნდა ჰქონდეს ინფორმაცია, რა ტიპის საქმიანობას ეწევა მისი ქვეყნის სადაზვერვო ორგანიზაცია. სწორედ მსგავსი ტიპის პოდკასტებიც, ჩართულობაც, დისკუსიაც, შეხვედრებიც, სტუდენტებთან შეხვედრა, საექსპერტო საზოგადოებასთან შეხვედრა ემსახურება მათი ინფორმირებულობის ხარისხის გაზრდას. რა ტიპის კადრები უნდა ჰყავდეს დაზვერვის სამსახურს გამომდინარეობს იქიდან რა ტიპის ამოცანების გადაწყვეტის წინაშე დგას ორგანიზაცია. ზოგადად ასე ვთქვათ, თქმა იმისა, რომ კონკრეტული X პროფესია არის, ვთქვათ, პრიორიტეტი იმისათვის, რომ დაზვერვის სამსახურში დაიწყო მუშაობა, ძალიან ძნელია. უფრო ალბათ ადამიანურ თვისებებზე უნდა გაკეთდეს აქცენტი და სასურველია დაზვერვის სამსახურში გარკვეული ცხოვრებისეული გამოცდილების მქონე ხალხის მიღება იქნეს, ასე ვთქვათ, მხარდაჭერილი. საშუალოდ კვლევები აჩვენებს და ზოგადად შეფასებები და მათ შორის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებიც გვიზიარებდნენ თავიანთ ხედვას, სასურველია საშუალოდ ქვედას ვარის ასაკად მიჩნეული იქნა 25-27 წელი. ამ ასაკში ადამიანს უკვე გარკვეული პირადი გამოცდილება აქვს დაგროვილი, მას რაღაცა პირადი ცხოვრების რაღაც ჩამოყალიბებული ადამიანი, ზოგადად იცის რა ტიპის ღირებულებებზე დგას მისი, ვთქვათ, თვითონ ადამიანი, რა ტიპის განვითარების შესაძლებლობები გააჩნია, რაღაცა ცოდნა აქვს დაგროვილი, ვთქვათ, სოციალური თანაცხოვრების, საზოგადოებასთან ურთიერთობების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემდგომში ხდება ასეთი კადრების გადამზადება უკვე სპეციფიური ცოდნის ნაწილში, დამოკიდებულია იმაზე თუ რა ტიპის ამოცანის გადასაწყვეტად ირჩევს შენ კონკრეტულ ადამიანთან თანამშრომლობას და მიღებული პრაქტიკა არის, რომ ერთხელ მიცემული ცოდნა არასდროს არ არის საჭირო და კონკრეტულად პროფილის მიმართულების ან ამოცანის შეცვლის დროს საჭიროა მასთან ინდივიდუალური მუშაობა, რათა მან განაახლოს გარკვეული ტიპის უნარები და ცოდნები საკუთარ თავში და ასევე შეძლოს საკუთარ თავთან მუშაობა, რათა მიღებული ეს საინფორმაციო მონაცემები თუ ინფორმაცია, რომლის წინაშედაც ის აღმოჩნდება ოპერაციის შესრულების დროს, მის მიერ პრაქტიკულად იქნეს რეალიზებული. ზოგადად შემიძლია ვთქვა, რომ სტრესული სამსახურია, დიდი ჯგუფებით მუშაობის შესაძლებლობა ნაკლებად შესაძლებელია, უფრო საუბარი არის მცირე ზომის და რიგ შემთხვევაში ინდივიდუალურად ერთი პირის მეშვეობით გარკვეული ოპერაციების დაგეგმა განხორციელებაზე, სასურველია, რომ სტრესულ ვითარებაში სწრაფად გადაწყვეტილების მიღების უნარი ჰქონდეს, ასეთ სოციალური კომუნიკაციის მაღალი მაჩვენებელი უნდა ჰქონდეს, ადაპტაციის უნარი უნდა ჰქონდეს სივრცეში და როგორც პრაქტიკა გვიჩვენებს და როგორც მათ შორის საერთაშორისო გამოცდილება, გენდერული საკითხი არის საკმაოდ საინტერესო. ბოლო წლების განმავლობაში ქალბატონები დაწინაურდნენ, ასე ვთქვათ, სპეციფიური ამოცანების გადაწყვეტის დროს და საკმაოდ დიდი როლი უკავიათ სადაზვერვო ორგანიზაციების საქმიანობაში, მათ შორის საკმანძო პოზიციებზე მუშაობის ნაწილში და სტრატეგიული გადაწყვეტილებების მიღების ნაწილში. ჩვენ სადაზვერვო პარტნიორ სადაზვერვო ორგანიზაციებთან ურთიერთობის დროს ვხედავდით, რომ ქალბატონთა რიცხვი
იზრდებოდა საკმაოდ, ასე ვთქვათ, კარგი მაჩვენებლით და როდესაც დავინტერესდით როგორად რამ განაპირობა ეს ყველაფერი, მივიღეთ საკმაოდ საინტერესო პასუხები, რამაც მოგვცა იმის შესაძლებლობა, რომ მივსულიყავით დასკვნამდე, რომ ქალბატონებს აქვთ უნიკალური შესაძლებლობა კრიტიკულ სიტუაციებში, ექსტრემალურ და სტრესულ გარემოში მიიღონ და იმოქმედონ საკმაოდ კარგად, ეფექტიანად და მოგვცენ ის სასურველი შედეგი, რაც ასე ვთქვათ, ამოცანის დასახვის დროს იყო მიღებული. ზოგადად თაობათა ცვლის უზრუნველყოფა სადაზვერვო ორგანიზაციებში ეს სადაზვერვო სამსახურის ხელმძღვანელის ერთ-ერთი ნომერ პირველი ამოცანაა და ვფიქრობ ეს პრაქტიკა უნდა არსებობდეს და უნდა განვითარდეს, ვინაიდან სამსახურს სჭირდება მუდმივი განახლება, განსხვავებული ხედვებისა და განსხვავებული ღირებულებებისა თუ ცოდნის მქონე საზოგადოების ინტეგრირება შიგნით ორგანიზაციაში, ვინაიდან სამყარო ვითარდება სწრაფი ტემპით და ასე ვთქვათ ახალგაზრდა თაობას ეძლევა შესაძლებლობა, რომ ამ განვითარებულ სამყაროში არსებული და დამკვიდრებული ცხოვრების წესი, მოქმედების შესაძლებლობები რაც შეიძლება მალე იქნეს გამოყენებული დაზვერვის სამსახურის მიერ მისი ამოცანის გადაწყვეტაში. ჩვენ ხო ვართ საზოგადოების შემადგენელი ნაწილი. ის სფერო, სადაც ოპერირებს დაზვერვის სამსახური, არის სოციალური სივრცე, რომელიც იმ კონკრეტულ მომენტში არის დომინანტი და ასე ვთქვათ განსაზღვრავს სამომავლო ქვეყნის განვითარების პერსპექტივას. ამიტომაც რაც შეიძლება მალე ჩქარი ტემპებით უნდა მოხდეს სამსახურში იმ თაობების ინტეგრირება, რომლებიც მომავალში 5-10 წელიწადში გადაწყვეტენ ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების საკითხებს. ფიზიკურად გრადი, მორალურად ჩამოყალიბებული, საკუთარ თავთან ყველაფრის ცოდნა შეუძლებელი, ამიტომ უნდა გქონდეს ისეთი უნარები, რომელიც საკუთარ თავთან იმუშავებს და გაზრდის საკუთარ თავს, საკუთარ ცოდნას გაზრდის შიგნით თავის თავში და შესაბამისად ხა პატრიოტიზმზე და იმაზე საუბარი აღარ არის, იმიტომ რომ რეალურად ითვლება, რომ სამსახურში არ უნდა მოხდეს ის ადამიანი, რომელიც მოწყვლადი არის და შესაბამისად მისი გადაბირება ან უცხო ქვეყნის სამსახურში ჩადგომა არის ადვილად შესაძლებელი. ასეთი შემოთავაზებები სადაზვერვო საქმიანობაში ყოველთვის არსებობს, ეს მიღებული პრაქტიკაა, ყოველთვის სპეციალური სამსახურები ცდილობენ სხვა ქვეყნის სპეციალური სამსახურების, განსაკუთრებით დაზვერვის სამსახურის თანამშრომლების გადაბირებას და ეს არის ასე ვთქვათ, სწორედ მწვავე ოპერაციებზე, როდესაც მე საუბრობდი, ერთ-ერთი ასეთი ტიპის მწვავე ოპერაცია, სწორედ ეს ითვლება, როდესაც შენ აღწევ მოწინააღმდეგე სადაზვერვო ან სპეციალური სამსახურების რიგებში და ქმნი ოპერატიულ პოზიციას და იგი შენ გაძლევს შესაძლებლობას საჭირო მომენტში საჭირო ინფორმაცია ჰქონდეს შენი მოწინააღმდეგე რას გეგმავს შენთან მიმართებაში. ეს ერთ-ერთი ასე უნიკალური ტიპის ოპერაციად ითვლება რა და შესაბამისად ასეთი შეთავაზებები ყოველთვის არსებობს საქართველოს დაზვერვის სამსახურის თანამშრომლებიც ალბათ იქნებიან ასეთი დაინტერესების ობიექტები სხვადასხვა ქვეყნის სპეცსამსახურების მხრიდან, განსაკუთრებით მტრულად განწყობილი სახელმწიფოების მხრიდან. შესაბამისად სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს, რომ მისი სადაზვერვო სისტემის თანამშრომლები, სისტემაში შემავალი ორგანიზაციის თანამშრომლები მყარად გრძნობდნენ თავს, მათი სოციალური სტატუსი იყოს დაცული, ისინი ხედავდნენ პერსპექტივას, ხედავდნენ, რომ მათ საქმიანობას მოაქვს შედეგი ქვეყნის განვითარების, ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების უზრუნველყოფის ნაწილში და მაქსიმალურად იყოს ის მოწყვლადი კომპონენტები, რაც შესაძლოა გახდეს რისკ ფაქტორი მათი შესაძლო გადაბირების ან ზოგადად სამსახურიდან წასვლის ნაწილში და წასული თანამშრომელი არის მომეტებული რისკი და კარგი სამიზნე მოწინააღმდეგე სპეციალური სამსახურებისათვის. კი ბატონო. გადავიდეთ უფრო გლობალურ თემებზე. ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად ჩვენ გარშემო განვითარებული სიტუაცია ყველას მოეხსენება, ხშირად საუბრობენ დაზვერვის ჩავარდნებზე. ირანის შემთხვევაშიც, როდესაც მათ ვერ შეძლეს სათანადოდ შეიფასებინათ საკუთარი რესურსი, ვერ დაიცვეს საკუთარი შიდა ინფრასტრუქტურა, ასე ვთქვათ, ისრაელის თავდასხმებიდან და ჩვენთვის ყველაზე ახლო და ნაცნობი რუსული სპეცსამსახურების ჩავარდნა, რამაც განაპირობა ის, რომ რამდენიმე თვიანი თუ რამდენიმე დღიანი ომი გადაიზარდა უკვე მე-4 წელი მიმდინარეობს. თუ შეგვიძლია ვისაუბროთ კონკრეტულად რას გულისხმობენ, როცა საუბრობენ დაზვერვის ჩავარდნაზე და პარალელები გავავლოთ რუსეთის პრობლემებზე, რამაც მოგვიყვანა დღემდე. დავიწყოთ რუსეთის ნაწილით საჯაროდ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, როდესაც
რუსეთი შეეცადა უკრაინას ამ დღეში აეღო და გაემყარებია თავისი კონტროლი დედაქალაქზე და ასე თქვა შეეცვალა ხელისუფლება, ეს ეყრდნობოდა მისი სპეციალური სამსახურების მიერ მოწოდებული ინფორმაციას და დარწმუნებული იყო პოლიტიკური ესტაბლიშმენტი, რომ ამ საკითხს გადაწყვეტდნენ მაქსიმუმ ერთი კვირის ვადაში. რამ განაპირობა ასეთი ტიპის ჩავარდნა? ალბათ მთელმა რიგმა ფაქტორებმა, რაც ბოლო პერიოდში რუსეთში ხდება და ბოლო 10 წლეულების განმავლობაში, ეს არის ალბათ ნეპოტიზმი, კორუფცია, სანდო წყაროებზე დაყრდნობით ინფორმაციის მიღება, მათ შორის უნდა ვთქვათ, რომ შესაძლოა მოწინააღმდეგე მხარე ამ შემთხვევაში უკრაინა აწვდიდა მათ გარკვეული ტიპის დეზინფორმაციას, ანუ ერთობლიობაში რეალურად პოლიტიკური ხელმძღვანელობა შეყვანილი იქნა შეცდომაში და მათ ჰქონდათ მოლოდინი, რომ უკრაინის მოსახლეობა მხარს დაუჭერდა, რეალურად ამაზე იყო აწყობილი ამ სამხედრო ინტერვენციის მიზანი და ასე ვთქვათ, სამხედრო ინტერვენციის ამოცანა იყო, რომ რეალურად ჩვენ ხალხი მხარს დაგვიჭერს, თავარია 3-4 დღე გადავწყვიტოთ სამხედრო ამოცანები და შემდგომში მოსახლეობისგან ჩვენ გვექნება ხარდაჭერა. ამ ნაწილში როგორც საჯაროდ გავრცელებული ინფორმაცია არსებობს, ფედერალური უსაფრთხოების სამსახური იყო გარკვეულწილად პასუხისმგებელი ამ საინფორმაციო მხარდაჭერის უზრუნველყოფაზე და მათ ჰქონდა დიდი ლაფსუსები. შეიძლება ითქვას, რომ რეალურად პოლიტიკური ხელმძღვანელობა შეიყვანეს შეცდომაში. რამ განაპირობა? ალბათ იმან, რომ არ არსებობდა ინფორმაციის შეფასების სწორი მექანიზმები. ალბათ იმან, რომ არ იყო შესაძლებლობა, რომ გარკვეული ალტერნატიული ინფორმაციები ჰქონოდათ გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით. ალბათ იმან, რომ უკრაინას ჰქონდა შესაძლებლობა მათ საინფორმაციო არხებზე მოეხდინათ გარკვეული მცდარი ინფორმაციების მიწოდება, შეჩეჩება, ასე ვთქვათ და მათ დასკვნები გაეკეთებიათ მცდარ ინფორმაციაზე დაყრდნობით და რაც მთავარია, უკრაინელ ხალხმა იბრძოლა ბოლომდე, უკრაინელმა ხალხმა გადადგა ის ნაბიჯი, რაც უნდა გადაედგა სუვერენულ სახელმწიფოს და მათი პოზიცია იყო მყარი და ასე ვთქვათ, დღევანდელი შედეგებიც გვიჩვენებს, რომ საოცარ შედეგებს დებენ საკუთარი ქვეყნის უსაფრთხოების და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ნაწილში. რაც შეეხება ზოგადად ასე დაზვერვის სამსახურის ჩავარდნებზე, თუ დაზვერვის სამსახურს არ აქვს ჩავარდნა, ეს ყველაზე დიდი ჩავარდნაა. სადაც ხდება აქტიური მოქმედებები, იქ ბუნებრივია ხდება ჩავარდნები. რა თქმა უნდა, ჩვენ ვერასდროს ვერ გავიგეთ მოწინააღმდეგემ როდის გაშიფრა ჩვენი მოქმედება, სად გაშიფრა, რა ნაწილში ჩავარდეთ და ასე მოწინააღმდეგის კონცდაზვერვა საქმიანობ ორგანიზაციები როგორ მუშაობენ. ახლა ჩვენ უნდა მივიღოთ ხედველობაში ის, რომ დაზვერვა მოქმედებს მოწინააღმდეგის ტერიტორიაზე. მოწინააღმდეგის ტერიტორიაზე შიგნით, ქვეყნის შიგნით მოქმედებს მათი უსაფრთხოების სისტემა. მაგალითად, ჩვენ შემთხვევაში, თუ რუსეთის სადაზვერვო ორგანიზაციები ზვერავენ საქართველოს ტერიტორიას, აქ არსებობს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონდაზვერის დეპარტამენტი, რომელიც პირდაპირ მას ავალია, რომ გამოავლინოს რა ტიპის მოქმედებებს ახორციელებს რუსეთის დაზვერვა, თუნდაც უსაფრთხოების სამსახური, თუნდაც სამხედრო დაზვერვის დანაყოფი, რა ტიპის ძალებსა და საშუალებებს იყენებს ამ სადაზვერვო საქმიანობის პრევენციისათვის თუ აღკვეთისათვის. იგი მოქმედებს საკუთარი ქვეყნის ტერიტორიაზე და მას ასე ვთქვათ ხელფეხი აქვს გაშლილი და მას აქვს შეუზღუდავი შესაძლებლობები გააკეთოს ის, რაც ისი გაკეთებაც უნდა. ზოგადად, სწორედ რომ სადაზვერვო ოპერაციის დაგეგმვის დროს ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის, როგორ ხდება სადაზვერვო ოპერაციაში შემადგენელი თითოეული კომპონენტის თუ ელემენტის მონიტორინგი, რათა გამოავლინოთ, სად იზრდება რისკები იმისა, რომ დაზვერვის ოპერაცია იქნება შემჩნეული ადგილობრივი კონცდაზვერვო ორგანიზაციის მხრიდან და უკვე კონდაზვერვითი ოპერაცია ჩაერთვება ჩვენთვის პრობლემების შექმნის მიზნით. მე თუ მკითხავთ, ასე ვთქვათ, თუ კონცდაზვერვო ორგანიზაცია გამოავლენ სადაზვერვო აქტივობას საკუთარი ქვეყნის ტერიტორიაზე, სასურველია ასე ვთქვათ, მყისიერი პრევენციას ნაცვლად სასურველია დაიწყოს ოპერატიული თამაში. ეს გაცილებით უფრო მეტ შესაძლებლობას აძლევს მეორე მხარეს გაიგოს სადამდე წავა სადაზვერვო აქტივობა. ანუ აქ ხდება ხალხის შეჩეჩება, დეზინფორმირება, დაინტერესების საკითხებზე ინფორმაციის თქვათ გამოაშკარავება, სხვადასხვა ტიპის სპეციფიური ოპერაციების დაგეგმვა, რაც საბოლოო ჯამში უსაფრთხოების ორგანიზაციებს აძლევთ უფრო კარგი იმის შესაძლებლობას, რომ ჯერ ესეთი მართონ მოწინააღმდეგის სადაზვერვო ოპერაცია მათი სასურველი მიმართულებით გააავსონ და გააჯერონ ტყუილებით, დეზინფორმაციით
და პარალელურად შექმნა შესაძლებლობა, რომ პირიქით აქეთ შემოაღწიონ და თქვათ შენს მიერ დაგეგმილი სადაზვერვო ოპერაცია გამოიყენონ შენთან ოპერაციის ჩატარებისათვის. ეს ასე თქვათ მძიმე, საკმაოდ რთული, გრძელვადიანი პროცესებია. ჩავარდნების საქართველოს დაზვერვის სამსახურს ჰქონდა ჩავარდნები სამწუხაროდ, ჩვენ რამოდენიმე ადამიანი ჩაგვივარდა. იყო მათ მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის საკითხები, მათ შორის ნაწილი საჯაროთაც ცნობილია. როდესაც დაზვერვის სამსახურში იწყებ მუშაობას, მაშინ უნდა შეეგუო იმას, რომ თუ ირჩევ ოპერატიულ აქტივობის ნაწილს და შენ თვლი რომ შენ უნდა იყო ის ოფიცერი, რომელიც უშუალოდ მიიღებს მონაწილეობას სადაზვერვო საქმიანობაში, კონკრეტულ სადაზვერვო ოპერაციებში, იმოქმედებს ქვეყნის გარეთ და მტრულ ზონაში, მაშინ მზად უნდა იყო იმისათვის, რომ შენს მიმართ შეიძლება დადგეს სისხლის სამართლებრივი ან სხვა ტიპის პასუხისმგებლობის საკითხი. ზოგადად ეს მიღებული პრაქტიკაა და განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ ნახეთ რუსეთ-უკრაინის ომმა ჩვენ გვიჩვენა მსგავსი ტიპის ინფორმაციაზე დასავლელი პარტნიორების რა ტიპის რეაგირებები იყო უცებად ჩვენი დღეს ბევრ ევროპულ დედაქალაქში გახდა მოთხოვნა რომ კონკრეტულ დიპლომატებს, რუს დიპლომატებს დაეტოვებიათ ქვეყანა 24 საათში, 48 საათში ან ერთ კვირაში. დიდი ალბათობით ეს ის ხალხი იყო, რომლებიც იმ კონკრეტულ ტერიტორიაზე ქვეყანაში ეწეოდნენ სადაზვერვო საქმიანობას და იმ სახელმწიფოსთვის იმ კონკრეტულ მომენტში ეს ხალხი იყო მიუღებელი რა და შესაბამისად ასე ჩავარდნები ხდება. ჩავარდნა მაშინ ხდება ცხადი, როდესაც ამის შესახებ ან პირველი პირები საჯაროდ ასე თქვა დახურულ ფორმატში გამართავენ დისკუსიებს, ან საჯაროდ გახდება ეს დამოკიდებულია პოლიტიკურ მდგენაზე, რა ტიპის ამოცანის გადაწყვეტას აპირებს კონკრეტული დედაქალაქი, რომელიც ადანაშაულებს მეორე სახელმწიფოს სადაზვერვო საქმიანობის განხორციელებაში. ზოგადად ასეა და თუ იწყებს სადაზვერვო ოპერაციას, ხელმძღვანელიც, დაზვერვის სამსახურის ხელმძღვანელიც, ლიდერშიპიც, რომელიც ამ საქმიანობაში არის ჩართული, ისინი მორალურად უნდა იყვნენ მზად, რომ მათ ეკნებათ კრახი, ანუ ყოველთვის უნდა იყოს სწორება იმისაკენ და ოპერაციის დაგეგმვის დროს ჩავარდნის შემთხვევაში რა ტიპის მზღვეველ ნაბიჯებს გადადგამენ, როდის იქნება საჭირო პოლიტიკური ხელმძღვანელობის ჩართვა საკითხის განეიტრალებისათვის, ან რა ტიპის პასუხისმგებლობას აიღებენ, როგორც თანამშრომლის მიმართ, ასევე სახელმწიფოს მიმართ. სამართლებრივად დაზვერვის სამსახურის თანამშრომლებს აქვს კარგი შესაძლებლობა, რომ სიტყვაზე მათ დაიცვან თავიანთი უფლებები და თავისუფლებები საქმიანობის განხორციელების დეტალებში აღარ წავალ, მაგრამ არის იმის შესაძლებლობა. ზოგადად ასეა. გლიშიშით ჩვენ სხვას ვერ გავწყვეთ ეს ერთი და სწორედ მაგაში მდგომარეობს ამ სპეციფიკის ამ საქმიანობის ანუ ხიბლი ასე ვთქვათ, რომ კი რისკი არის, თუმცა რისკის არსებობა არ გამორიცხავს სარისკო ნაბიჯების გადადგმას. ხელოვნება ამ ბიზნესისა და ამ საქმიანობისა სწორედ ამაში მდგომარეობს. აჯობო მოწინააღმდეგეს, აჯობო ინტელექტით, აჯობო მოქმედებით, აჯობო მოულოდნელობით, აჯობო ეფექტით, რაც ვნახეთ აგერ რამოდენიმე კვირის წინ. როდესაც უკრაინულმა ოპერაციამ თვალსაჩინო გახადა, რომ რუსეთის უსაფრთხოების სისტემა, კონცადაზვერვო რეჟიმი, უსაფრთხოების ორგანიზაციების კოორდინირებული მოქმედება პრაქტიკულად არ არსებობს, როდესაც სახელმწიფომ ჩაატარა უნიკალური ოპერაცია. კიდევ ბევრი სხვა შემთხვევებიც არსებობს, ასეთ ვიწრო, უფრო ნაკლებად გახმაურებული, ეს მიანიშნებს იმაზე, რომ რუსეთის უშიშროების სამსახურებს აქვთ ძალიან დიდი გამოწვევა. ალბათ, კარგია ჩვენთვის რუსეთის უშიშროების სამსახურებს ბევრი გამოწვევა აქვს და საკმაოდ საინტერესო ასევე ვფიქრობ, რომ ზოგადად დღეს უკრაინაში მიმდინარე ომმა ჩვენ სპეციალურ სამსახურებს გვიჩვენა ჩვენი მტერი სახელმწიფო რა ძალებითა და საშუალებებით მოქმედებს სპეცსამსახურებს შევეხები. ახლა თავდაცვის უნარიანობის ნაწილს ვერ შევეხები, ამ ნაწილში ნაკლებად კვალიფიციური ვარ, მაგრამ უსაფრთხოების ნაწილში ჩვენ დავინახეთ საბრძოლო მოქმედებების დაწყებამდე რა ტიპის მოსამზადებელი სამუშაო გაწია წლების განმავლობაში. საბრძოლო მოქმედებების დროს რა მოქმედებებს ახორციელებს, რა ძალებსა და საშუალებებს იყენებენ საკუთარი ამოცანის გადაწყვეტისათვის და ასევე დავინახეთ, როგორ შეიცვალა და სახეიცვალა უკრაინის უსაფრთხოების სისტემამ, ანუ როგორ მოერგო და როგორ ასე სწრაფი ტემპით გადავიდა იმ მიმართულებების უსაფრთხოების უზრუნველყოფაზე, რომელსაც იგი შეასხდა, ასე ვთქვათ, მოულოდნელად თუ როგორც იყო. და შესაბამისად ეს არის ძალიან კარგი მაგალითი იმისათვის, რომ ჩვენ ვისწავლოთ, რომ რეალურად პირობითად
დავუშვათ დღეს შეიძლება რა ტიპის რისკების წინაშე იდგეს საქართველოს სახელმწიფო ეროვნული უსაფრთხოებიდან გამომდინარე მე ვერ დამაჯერებს ამ ქვეყანაზე ვერავინ რომ დღეს რუსეთს საქართველოს ინტერესი არ გააჩნიათ და შესაბამისად გარკვეული ტიპის აქტივობებს როგორც ასე და აქტიურს ასევე თქვათ ჰიბრიდულ აქტივობას ეწეოდა საქართველოში და ალბათ უკვე წლები ამას ეწევა ალბათ არა ეგრეა და ჩვენ უნდა ვისწავლოთ როგორი კონტრზომები და კონტრნაბიჯები უნდა გადავდგათ იმისათვის რომ უზრუნველყოთ ჩვენი ეროვნული უსაფრთხოება მათ შორის ტერიტორიული უსაფრთხოების ნაწილზე მაქვს საუბარი ძალიან კარგი მაგალითები თვალსაჩინო მაგალითები თანამედროვე ჩვენს რეგიონში თანამედროვე სადაზვერო და კონცადაზვერო საქმიანობისა აგერ არის ჩვენს მეგობარ უკრაინაში რომლებიც ბრწყინვალე შედეგებს აჩვენებენ ბრწყინვალე ანუ სპეციფიურად პროფესიულად რო შევხედოთ არის უნიკალური წარმოუდგენლად დიდი ინფორმაციის მატარებელი თანამედროვე ოპერაციების შესახებ ინფორმაცია რომელიც ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ჩვენ უნდა ვისწავლოთ და ჩვენ გვჭირდება მათი გამოცდილება ეს არის ინფორმაციის მართვიდან დაწყებული სპეციფიური მაღალი დონის სენსიტიური ოპერაციები დამთავრებული რომელი როდის რატომ გამოგვადგება ეს უკვე ჩვენი ეროვნული უსაფრთხოებიდან გამომდინარე ჩვენი გადასაწყვეტია მაგრამ ჩვენ უნდა გქონდეს მინიმუმ ინფორმაცია იმის თაობაზე თუ მოწინააღმდეგე შენს მიმართ როდის რა ტიპის ნაბიჯებს გადადგავს რა ძალებსა და საშუალებებს გამოიყენებს ამ საკითხის გადაწყვეტისათვის რისი რესურსები გააჩნია მას და შენ რითი უნდა იყო მზად იმისათვის რათა მას დაახვედრო ასე თქვა დამცავი ფარი და პირიქით მოგვიანებით შეუქმნა მას იქით პრობლემები იმიტომ რომ რეალურად ახლა ეგრეა რა სხვანაირად ვერ გამოვა ჩვენ უნდა ავიღოთ სწორება მაქსიმუმზე მზად უნდა ვიყოთ მაქსიმუმისთვის და როდესაც დაგჭირდება ეს უნდა გავაკეთოთ კიდევ ერთხელ დაუბრუნდები ამისათვის ჩვენ გვჭირდება მოტივირებული ახალგაზრდები ამისათვის ჩვენ გვჭირდება გამოცდილი და გამობრძმედილი ძველი თაობა რომელიც თავიანთ ცოდნას და გამოცდილებას ინტეგრირებას ინტეგრირებას მოახდენა ახალ თაობაში და ახალი თაობა მოგვცეს ჩვენ ცოდნას იმ თანამედროვე რეალობაზე რაც დღეს არსებობს და მათი ცოდნა დაუფასებელია იმიტომ რომ ქვეყანა ვითარდება სწრაფი ტემპით საოყარო ვითარდება სწრაფი ტემპით განსაკუთრებით თანამედროვე ტექნოლოგიების ნაწილში და შესაბამისად ხედავთ რომ ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება სპეციფიური საკითხების გადაწყვეტაში მათ შორის დაზვერვისა თუ უსაფრთხოების ნაწილში კი ბატონო რუსეთის უკრაინაში შეჭრამ ძალიან დიდი ზიანი მიაყენა რუსეთს მრავალი მიმართულებით დიპლომატიური მიმართულებით მათ უზარმაზარი ავტორიტეტი დაკარგეს წარმომადგენლობები დაკარგეს ნდობა რუსული დიპლომატიური სამსახური პრაქტიკულად უკვე აღქმულია როგორც სამხედრო ელემენტის შემადგენელი საომარ მოქმედებებში მოქმედი ადამიანები არიან უკვე სამხედრო თვალსაზრისით მათ დაკარგეს უზარმაზარი ავტორიტეტი რომელსაც წლების განმავლობაში აშენებდნენ რომ რუსეთი დაუმარცხებელი არის ორ კვირაში შეუძლია ლა-მანშის სრუტეზე გავიდეს ნატო დაამარცხოს ასე შემდეგ სადაზვერვო თვალსაზრისიდან რა ზიანი მიადგა რუსეთს უკრაინაში შეჭრის შემდეგ გამონაკლისი ალბათ არც ამ შემთხვევაში იქნება ვინაიდან უკრაინაში შეჭრამ და უკრაინაში რუსეთის ომმა აჩვენა რუსეთის მხარეს არსებული უამრავი ხარვეზი პრობლემა და შესაბამისად პრინციპში მოსალოდნელიც იყო უბრალოდ ახლა ხო ვიცით მისი განვითარების ტემპი, მისი შესაძლებლობები ის რაც იმ ქვეყანაში ხდებოდა შესაბამისად დარწმუნებით შეიძლება ითქვას რომ სპეცსამსახურებიც მე აღვნიშნე რომ რეალურად ის რაც უკრაინელებმა გააკეთეს რამოდენიმე კვირის წინ და ეს პირდაპირ მიუთითებდა მისი უსაფრთხოების სისტემის სისუსტეზე შეუძლებელია რომ 18 თვის განმავლობაში ასეთი ტიპის ოპერაცია ხორციელდებოდეს და რომ არ ყოფილიყო გარკვეული ტიპის მოწყვლადი ხვრელები უხეშად ვიტყვი ეს ოპერაცია ასეთი წარმატებული დამთავრებული. მეორე მხარემ აჩვენა მაღალი კვალიფიკაცია უკრაინელებზე, მაგრამ შეისწავლა იდეალურად ყველა ის ასე ვთქვათ შესაძლო არხები, სადაც ამ ყველაფრის დაგეგმა შეიძლებოდა და განახორციელა. ეს ოპერაცია და კიდევ სხვა ბევრი ოპერაციები მიუთითებენ რომ სპეცსამსახურები ვერ არიან მოწოდების სიმაღლეზე და არც არის მოსალოდნელი რომ ყოფილიყვნენ ამ ეტაპზე, ვინაიდან ეგეთია რაც ქვეყანა ის სპეცსამსახურებია. აქედან გამომდინარე ალბათ დიდი პრობლემები ექნებათ.
ის დიპლომატიური ჩავარდნებიც, ის სამხედრო სფეროში არსებული ჩავარდნებიც, ესეც ხო შემადგენელია სპეცსამსახურების საქმიანობის. ახლა ყველამ კარგად ვიცით, რომ თუნდაც დიპლომატიური მისიები, თუნდაც სამხედრო წარმომადგენლობები გარკვეულწილად დაკომპლექტებული არიან სპეციალური სამსახურის პროფილური თანამშრომლებით და ისინი მუშაობენ ამ მიმართულებით. საბოლოო ჯამში რა შედეგი მიიღეს, შედეგიდან გამომდინარე უნდა ვიმსჯელოთ და ავტომატურად პასუხისმგებლობების შესაბამისად უნდა გადანაწილდეს. თქვენ ბრწყინვალე ბრძანეთ დიპლომატიაში, ასე ვთქვათ, სრული კრახი. სამხედრო კომპონენტში ჰქონდათ გარკვეული ტიპის წარმატებები სამწუხაროდ, მაგრამ დღეს ვერ გამოიყურებიან დამაჯერებლად და აქვთ უამრავი პრობლემა. აღმოჩნდა, რომ ის რეალურად ფურცელზე დაწერილი ციფრები მარტო ფურცელზე დაწერილი ციფრები იყო და განსაკუთრებით საბედნიეროდ, რა თქმა უნდა. დღევანდელი მოცემულობით ახლა რა მდგომარეობაც ერთადერთი არის დიდი სახელმწიფო, რომელსაც გააჩნია ჩემი სუბიექტური არაადეკვატური მიზნები და ისწრაფის ამ არაადეკვატური მიზნების განხორციელებისათვის არის გარკვეული პოლიტიკური გუნდის რაღაცა გაურკვეველი ამოცანის მსხვერპლი და მთელი ეს მისი უსაფრთხოებისა თუ ასე ვთქვათ სამხედრო თუ დიპლომატიური ისტაბლიშმენტი და ვითარება საკმაოდ მძიმეა. უფრო მოგვიანებით გავიგებთ ალბათ ჩვენ დღეს ამ მდგომარეობაში იმყოფება სახელმწიფო ამ ნაწილში, თუმცა ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ ასე ვთქვათ დეტალური ჩაშლაც კი არ ჭირდება იმის დადგენას, რომ ასეთი ტიპის შედეგები გამართული თავდაცვითი ან უსაფრთხოების სისტემის არსებობის პირობებში ფიზიკურად ვერ უნდა დამდგარიყო, რადგან დადგა ეს მიანიშნებს ხარვეზებს. კარგია რომ ეს ხარვეზები არსებობს ნამდვილად, უნდა იყოს ეს ხარვეზები და პარალელურად მიანიშნებს მეორე მხარის მოწოდების სიმაღლეზე ყოფნას. ძალიან საინტერესოა თანამედროვე სამყაროში, ახლა ჩვენ ხშირად ვისმენთ დეზინფორმაცია, საინფორმაციო ზეგავლენას, ჰიბრიდული ომი, აქტიური ღონისძიებები, ასე შემდეგ. რამდენად გაიზარდა ინტერნეტთან ერთად და 24 საათიან საინფორმაციო გარემოსთან ერთად, რამდენად გაიზარდა საინფორმაციო ზეგავლენის, პროპაგანდის როლი სადაზვერვო საქმიანობაში? ლოგიკურია, რომ გაზრდილია, ვინაიდან მოგეხსენებათ დაზვერვის სამსახურის ერთ-ერთი თქვა პროდუქტი, რაზედაც იგი აქცენტს აკეთებს, ეს არის დაინტერესების საკითხებზე ინფორმაციის მოპოვება. უკრაინის მაგალითზე ქონდა საუბარი, მოწინააღმდეგე დაინტერესებულია ყოველთვის შენ შეგიყვანო შეცდომაში და შენი ძალები და საშუალებები წარმართოს იმ მიმართულებით, რაც არ დააზიანებს მის ინტერესებს. შესაბამისად, საქართველოს მიმართულად განწყობილი ქვეყნები ან საქართველოთი დაინტერესებული ცალკეული სახელმწიფოები ცდილობენ მათი საინფორმაციო, ასე ვთქვათ, ნარატივში მოახორონ იმ ტიპის ინფორმაცია, რომელიც შესაძლოა გახდეს ჩვენი ძალებისა და საშუალებების, ჩვენი ორიენტირების სხვა მიმართულებზე გადაყვანის, ვთქვათ, ერთ-ერთი რესურსი. ჰიბრიდული ოპერაციები ეს არის თანამედროვე სპეციალური სამსახურების და არა მარტო სპეციალური სამსახურების, მათ შორის უკვე სახელმწიფოების საქმიანობის ერთ-ერთი საკვანძო მიმართულება ბოლო წლებში და ზოგადად ჩვენს ირგვლივ არსებული ვითარების შეფასების საფუძველზე შეგვიძლია თამამად თქვათ, რომ ჰიბრიდულმა აქტივობებმა განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში საკვანძო ადგილი დაიკავა. რუსეთის ფედერაცია აქტიურად იყენებს ამ ტიპის ოპერაციებს მისი დაინტერესების ქვეყნების თუ პროცესების მიმართ, შესაბამისად ადვილად დასაშვებია და რეალურია, რომ ის საინფორმაციო აქტივობებში, რომელიც ერთ-ერთი შემადგენელია ჰიბრიდული აქტივობებისა, იყოს იმ ტიპის ინფორმაცია, რომელიც გავლენას მოახდენს საქართველოს მოსახლეობის გარკვეულ ნაწილზე, შეცვლის მათ დამოკიდებულებას რიგი საკითხების მიმართ, სპეცსამსახურებს შეიყვანს შეცდომაში, გადაიტანს მის ინტერესს რამე სხვა საკითხებთან მიმართებაში და შესაბამისად ამით დაასუსტებს საქართველოს ეროვნული უსაფრთხოებაში შემავალი ცალკეული სტრუქტურული ერთეულების ქმედუნარიანობას და მოქმედების შესაძლებლობებს. ეს არის გამოწვევა, სწორედ რომ სპეციალური სამსახურების იმ დანაყოფების თანამშრომელთა მაღალი პროფესიონალიზმი, რომლებიც მუშაობენ უშუალოდ ინფორმაციის შეფასებაზე, შეჯერებაზე, ანალიზზე, სწორედ რომ ამაში მდგომარეობს ამ თანამშრომლ ძირითადად ანალიტიკოსების ამოცანა, რათა მათ საინფორმაციო ნაკადში ნახონ და გამოარჩიონ ერთმანეთისაგან რეალური და დეზინფორმაციული ინფორმაცია და შექმნან მყარი საფუძვლები და მყარი შესაძლებლობები იმისათვის, რომ დაიცვან ჯერ პირველ რიგში საკუთარი სამსახურები დეზინფორმაციის, ასე ვთქვათ, შეჩეჩებისაგან და პარალელურად არ შეიყვანოს სამსახურმა, არ შეიყვანოს პოლიტიკური ხელმძღვანელობა შეცდომაში.
შესაბამისად სადაზვერვო საქმიანობის დაადგმისა და განხორციელების დროსაც ჩვენც უნდა ვიყენებდეთ ჰიბრიდული ოპერაციის ელემენტებს, ვინაიდან როგორც აქეთ არსებობს ჩვენს მიმართ ინტერესი, იქით ჩვენს გვაქვს ინტერესი და ჩვენი დაინტერესების საკითხების მიმართ, სწორედ რომ ჰიბრიდული ოპერაციების განხორციელება, რომელიც მათ შორის მოიცავს დეзинფორმაციასაც გარკვეულწილად, ასეთი ტიპის კომპონენტები უნდა გამოვიყენოთ, გვაქვს მაგალითები, რომ ეს თემა აქტიურად მუშაობს, შედეგს იძლევა და ეს არის, ასე ვთქვათ, თანამედროვე ციფრული და საინფორმაციო ტექნოლოგიების პირობებში ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება, ნაკლები დანახარჯებით, ნაკლები რისკებით შევძლოთ იმ ამოცანების გადაწყვეტა, რომლის გადაწყვეტის წინაშეც დგას საქართველოს სახელმწიფო და ზოგადად სახელმწიფო. კი ბატონო. საქართველოს გამოწვევებს რო გავაგრძელოთ, ძალიან საინტერესოა დაზვერვის თვალსაზრისით დანახული ჩვენი რეგიონი. ჩვენ გარშემო პრაქტიკულად, როგორც ამბობენ ხშირად, ყველგან ცეცხლი არის. აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის ომი იყო, ეხლა გაცილებით უკეთესი სიტუაციაა. მხარეები მიდიან მოლაპარაკებების გზით, შეთანხმებები, სამხედრო მოლაპარაკებებით მიმართულებით ძალიან სერიოზული ნაბიჯები გადაიდგა, მათ შორის თურქეთის მიმართულებით. ისრაელს ჰქონდა ომი ირანთან, რომელიც ასევე დასრულდა და ჯერჯერობით ცეცხლის შეწყვეტილია და მშვიდობისკენ მიდის. რუსეთი უკრაინაშია შეჭრილი და სამწუხაროდ დასასრული არ ჩანს. ჯერჯერობით ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, როგორ ხედავს როგორ ჩანს საქართველოსთვის ჩვენი რეგიონი, ჩვენი უსაფრთხოების თვალსაზრისით. ურთულეს პირობებში ვიმყოფებით, სიმართლე რო გითხრათ, ვფიქრობთ, რომ შავი ზღვის რეგიონში დღეს რაც ხდება, ზოგადად ჩვენს გარშემო დღეს რაც უსაფრთხოების თვალსაზრისით სიტუაცია არსებობს, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდს გავდივართ. თუმცა ეს სირთულები და ეს გამოწვევები კიდევ აჩენს ახალ ამოცანებს ჩვენი ქვეყნისათვის, რომ კარგად დავინახოთ, ვინ არის ჩვენი მეგობარი და ვინ არის ჩვენი მტერი, ვისთან ღირს პატრიოტული და სტრატეგიული თანამშრომლობა და ვინ ქმნის დამატებით ბერკეტებს ჩვენი ქვეყნის განვითარებისათვის. ნამდვილად ხა რეგიონში იყო მნიშვნელოვანი ხასიათის გამოწვევები, რომლებიც ასე თუ ისე მინელდა და ჩაცხრა. რიგი საკითხები ვფიქრობ, რომ გადაწყდა ისე როგორც უნდა გადაწყვეტილიყო, თუმცა ყველაზე დიდი გამოწვევა დღეს არის რუსეთ-უკრაინის ომი, რომელიც პირდაპირ ახდენს გავლენას ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების მომავალზე და ჩვენ ქვეყანაში სტაბილურობის შენარჩუნებაზე, არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, ზოგადად რეგიონში. კიდევ ერთხელ გავმეორდები, რომ ვფიქრობ, რომ სანამ საქართველოს სახელმწიფოს აქვს ოკუპაციის პრობლემა, მანამდე სახელმწიფომ უნდა იმოქმედოს იმ პირობებში, რა პირობებშიც მოქმედებდა წლების განმავლობაში და უნდა მოხდეს რეალურად ამ უსაფრთხოების გარემოს ეფექტიანი შესწავლა, შეფასება და იმ სისტემის გამართვა, რაც მისცემს მას დამატებით გარანტიებს მისი ტერიტორიული მთლიანობის დაცვისა და თქვათ გაძლიერებისათვის. გამოწვევები ნამდვილად არის და ალბათ სამომავლოდ ახლო მომავალშიც ალბათ აუცილებლად იქნება. ხა ზოგადად რა ტიპის გამოწვევები არსებობს ყველასთვის ცნობილია, ზოგადად ამ საკითხით დაინტერესებული საზოგადოება ინფორმირებულია, როგორი ტიპის გამოწვევებთან გვაქვს საქმე. ერთადერთი გამოსავალი ამ სიტუაციაში არსებობს, რომ მოვახდინოთ სწორი იდენტიფიკაცია იმისა, თუ რა ტიპის პრობლემებს შეიძლება წავაწყდეთ ხვალ ან პირობითად ზეგ. ვიპოვოთ ამ საკითხში იმ საკითხების ჩამონათვალი, რომელსაც საქართველოს შეძლებს საკუთარი ძალებითა და საშუალებებით გადაწყვიტოს და პარალელურად ვიპოვოთ პარტნიორები, რომელთან დობა და რომელთაც დაყრდნობა შეიძლება ამ საკითხების გადაწყვეტაში. საქართველოს საკუთარი ეროვნული უსაფრთხოების საკითხებს ინდივიდუალურად დამოუკიდებლად სამწუხაროდ ვერ გადაწყვეტს, იმიტომ რომ მასთან არსებული პრობლემები არის გლობალური პრობლემები და გლობალური გამოწვევის შესაბამისად ნაწილი ამ გლობალური პრობლემის შესაბამისად საქართველოს უნდა შეარჩიოს სწორი პარტნიორი, შეარჩიოს სწორი მოძმი ამ საკითხის გადაწყვეტაში და დაიწყოს ამ მიმართულებით მოძრაობა. იმედი მაქვს, შევძლებთ ამ საკითხის ჩვენ დასასარგებლოდ გადაწყვეტას პრინციპში გულწრფელად ვიტყვი არსებული ურთიერთობების დასავლეთ პარტნიორებთან არსებული ურთიერთობების დღეს გარკვეულწილად აუხსნელი ეს დაძაბული რაღაცა ურთიერთობები, იმედი მაქვს, რომ მალე სიცხადე შევა ბევრ საკითხში და ჩვენ მოგვეცემა შესაძლებლობა ჩვენ დასავლეთ პარტნიორებთან ერთად შევქმნათ მყარი გარანტიები ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების გაძლიერებისათვის. ვინაიდან დასავლეთ პარტნიორებთან თანამშრომლობის თემა შევეხე,
ამ ინტერვიუს ფარგლებშიც აღვნიშნე და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ დასავლელ პარტნიორებთან, ევროპელ პარტნიორებთან, სტრატეგიულ მოკავშირეებთან თანამშრომლობის გარეშე ჩვენი ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების საკითხების გადაწყვეტა პრაქტიკულად შეუძლებელია. მათი მხარდაჭერის გარეშე ჩვენ ვერ შევძლებთ შევქმნათ მყარი გარანტიები იმისათვის, რათა ჩვენმა ქვეყანამ გარანტირებულად შეძლოს საკუთარი უსაფრთხოების საკითხების გადაწყვეტა. მათთან ერთად, მათთან მხარდამხარ ჩვენ შევძლებთ ამ თემებში წარმატებების მიღწევას. ამიტომაც კრიტიკულად მნიშვნელოვანია დასავლელ ევროპელ პარტნიორებთან სტრატეგიული თანამშრომლობის მექანიზმების შექმნა და გაფართოება, არსებულების გაძლიერება, ვინაიდან პირადი გამოცდილებით და პირადი ურთიერთობებიდან გამომდინარე შემიძლია დანამდვილებით გითხრათ, რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები მაქსიმალურად არიან დაინტერესებული საქართველოს უსაფრთხოების სისტემის, მყარი უსაფრთხოების სისტემის, საქართველოში მყარი უსაფრთხოების სისტემის შექმნისათვის. ეს კიდევ ერთი კარიბჭეა მათივე უსაფრთხოების გაძლიერებისათვის. კი ბატონო, ვფიქრობ, რომ ძირითადი თემები ამით ამოვწურეთ. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ძალიან საინტერესო საუბრისთვის, გულწრფელი საუბრისთვის. ჩვენ კი დაგიბრუნდებით შემდეგ სამშაბათს ისევ 20 საათზე. მანამდე გთხოვთ მოიწონოთ ჩვენი ვიდეო, იაქტიუროთ კომენტარებში და რა თქმა უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube-ის გვერდი. მადლობა თქვენ, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის და წარმატებებს გისურვებთ. გაიხარეთ, დიდი მადლობა.